დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მიმართავ ქართველ ჟურნალისტებს, ასევე უცხოელ ჟურნალისტებს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. მინდა უცხოელი ჟურნალისტების გასაგონად თქვა, for the foreign journalists I would like to explain how our translation works. You have headphones and you will get the translation in English in real time. So I would like to ask the foreign journalists to pose the questions after stating your names and your media outlet, and you can ask in Georgian, Russian and English, and the translation is just in English. So we apologize for that, but it's not possible to make in different languages. So it's my pleasure to wait a minute, please. It's my pleasure to present you the leader of the Georgian Dream Coalition, Mr. Bidzina ivaniშვილი, and I'll ask him to tell you. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. რომ გადათარგმნა მოასწრო ცოტა ნელა ვისაუბრებ, ხო? მე პატარა ექსკურსს გავაკეთებ. როგორ განვითარდა მოვლენები ჩემი პოლიტიკაში შემოსვლის შემდგომ. და რას ვაპირებთ უახლოეს მომავალში და როგორი პოზიცია გვაქვს გამარჯვების შემდგომ. თითქმის 1 წელიწადი გადის, რაც პირველი განცხადება გავაკეთე. მე ფიქრობ, რომ უშუცდომოდ ჩამოვედით ბოლომდე 1 წლის განმავლობაში. ოპტიმალური შესაძლებლობა გამოვიყენე, რაც არსებობდა საქართველოს რეალობაში, ხედელობაში მაქვს პოლიტიკური ესტაბლიშმენტი, არჩევანი როგორიც შეიძლება და მე ფიქრობ, რომ შეიძლება სიტყვა საუკეთესოც კი ვეხმაროთ, საუკეთესო არჩევანი გავაკეთეთ. ძალიან კარგი კოალიცია ჩამოვაყალიბეთ. ძალიან სწორი ქმედებები განვახორციელეთ და შედეგიც არ არის შემთხვევითი. გადამწყვეტი სიტყვა, რა თქმა უნდა, და გადამწყვეტი მნიშვნელობა ჩვენს გამარჯვებაში ენიჭება საქართველოს მოსახლეობას, რომელშიც მე დარწმუნებული ვიყავი თავში, თუმცა გამოცდა აუცილებელი იყო. Setupები გავიარეთ, გამოცდა ღირსებულად ჩავაბარეთ ჩვენი მხრიდან და რაც თავარია, ძალიან ღირსეულად, ძალიან კულტურულად მოიქცა საქართველოს მოსახლეობა და მან გაამართლა ჩემი იმედები, გაამართლა ჩვენი კოალიციის იმედები, გაამართლა თუ გნებავთ საერთაშორისო თანამეგობრობის იმედები, ქართულმა ხალხმა აჩვენა, რომ ის იმსახურებს, საქართველოს მოსახლეობამ აჩვენა, რომ ის იმსახურებს ჭეშმარიტად დემოკრატიული გზით განვითარებას, ის იმსახურებს უკეთეს მომავალს, ის იმსახურებს ღირსეულ ცხოვრებას. რაც შეეხება ჩვენს მომავალ გეგმებს, ხედულობაში მაქვს პირველ რიგში დღევანდელ ხელისუფლებასთან, მომავალ ოპოზიციად, რომელიც მოიხსენიება. მე მრავალჯერ გავაკეთე განცხადებები და შემიძლია გავიმეორო დღესაც, რომ არავითარი პოლიტიკური დევნა იმ მიზეზით, რომ ხელისუფლებაში იყვნენ და გააჩნდათ პოზიცია განსხვავებული ჩემგან პირადად და ჩვენი კოალიციის არც ერთი წევრი ამას არ გააკეთებს. გარდა იმ შემთხვევებისა, რა თქმა უნდა, ვისაც აქვს სამართალდარღვევა, სისხლის სამართლის დანაშაული ჩადენილი, რა თქმა უნდა, ქვეყანაში სამართლიანობა აღსდგება, ძალიან ბევრი მოქალაქეა დაზარალებული, თუ გნებავთ გამწარებული და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას მიცემთ საშუალებას, რომ სამართალი მოიძებნოს ამ ქვეყანაში. მე განსაკუთრებით შევჩერდები პრეზიდენტის დღევანდელ განცხადებაზე. მე გუშინ გავაკეთე მინიშნება და მოუწოდე, რომ მას კიდევ დარჩა შანსი, რომ ნაწილობრივ მაინც შეენარჩუნოს საკუთარი სახე. შეიძლება ცოტა ტრაბახად გამომივიდეს, მაგრამ მე მაინც ისე ვიტყვი, როგორც ხედავ, რომ ჩვენ ისე კარგად ვიმუშავეთ. მე ყველაფერი გავაკეთე იმისათვის, რომ ხელისუფლებას, პირადად სააკაშვილს, სხვა გზა არ დაუტოვეთ, გარდა მსგავსი განცხადებისა. ამითაც თუ გნებავთ, მე მას გარკვეულწილად ბოლო დახმარება გაუწია და ბოლო დახმარება აღმოუჩინე. თქვენ ისე კარგად ჩავატარეთ მთელი პროცესი, ისე კარგად დავარეგულირეთ და დავასისტემეთ ყველაფერი, თუ გნებავთ ის გაყალბების სისტემის წინააღმდეგ. ჩვენი სისტემა ძალიან კარგად მუშაობდა და ესე შემდგომ და რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად ხაზი უნდა გაუშვა, რომ ჩვენ ამავდროულად ძალიან კარგად ვიმუშავეთ საერთაშორისო თანამეგობრობასთან. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ მონიტორებს, იმ დამკვირვებლებს,
ევროსაბჭო, ევროპარლამენტი, ამერიკის მხრიდან, IRI, NDI, ყველას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მათმა პრინციპულმა პოზიციამ, ამერიკის შეერთებული შტატების პრინციპულმა პოზიციამ, ევროპული ქვეყნების პრინციპულმა პოზიციამ და ჩვენმა სწორმოქმედებამ ერთდროულად მოახერხა ის, რომ სააკაშვილმა შეძლო დღეს ესეთი განცხადების გაკეთება, რაც ჩვენ ისტორიაში არის უპრეცედენტო და ჩვენ ჭეშმარიტად მოახერხეთ ის, რომ საქართველოში პირველად მოხდა ხელისუფლების ჩანაცვლება დემოკრატიული, მსგავსი დემოკრატიულის არჩევნების გზით. მსგავსი მე ხაზგასმით მიმეორებ, რამდენადაც დარღვევები იყო ძალიან ბევრი. ერთი წლის განმავლობაში იყო ძალიან დიდი ზეწოლა ჩვენს გუნდზე, ჩემზე პირადად, ძალიან ბევრი კანონდარღვევა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ქართული ხალხის კულტურით, საქართველოს მოსახლეობის კულტურით, ორგანიზებით და ჩვენი კოალიციის ძალიან კარგი მუშაობით ჩვენ შევქმნით ეს პრეცედენტი და მომავალში კიდევ გავიმეორებ, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ გავაგრძელოთ მუშაობა ჩვენს ოპოზიციასთან, დღევანდელ ხელისუფლებასთან. ჩვენ არ გვექნება არავითარი პრეტენზია, არავითარი პრობლემები მათთან მუშაობის, გარდა კიდევ ვიმეორებ, ვისაც არ აქვს კანონდარღვევა, ყველა საჯარო მოხელე მრავალჯერ განმეცხადებია და ვიმეორებ დღესაც მათ რიცხვში პოლიცია, პროკურატურა, სპეცსამსახურები თუ გნებავთ, ყველა პროფესიონალი შეინარჩუნებს საკუთარ სამსახურს და არავის არ მოეთხოვება, არავითარი კითხვა არ დაისმება იმ მიზნით, რომ ისინი მუშაობდნენ სააკაშვილის ხელისუფლებაში. აი მას კიდევ ერთხელ ვამოწმებ და არავითარი დევნა არ განხორციელდება გარდა სამართლებრივისა, რაც შეეხება სამართლებრივს, აქ შემიძლია ცოტა შევჩერდე და მოუწოდო საქართველოს მოსახლეობას და საჯარო მოხელეებს სხვადასხვა ტიპის. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი უსამართლობა, ძალიან ბევრი კანონდარღვევა განხორციელდა, ძალიან დიდი ზეწოლა იყო საქართველოს მოსახლეობაზე. რეალობა შეიცვალა, ყველა მიცის, რომ მოდის ახალი ხელისუფლება, იციან ჩვენი განწყობა, ჩემი სურვილი იქნება და ჩემი თხოვნაც იქნება თუ გნებავთ. დარჩენილ დროში სანამ ჩვენ მოახერხებთ და შევქმნით სიტუაციას, როდესაც სამართლიანი სასამართლო იქნება და მოქალაქეებს შეეძლებათ და ექნებათ საშუალება აღიდგინონ თავისი დაკარგული სხვადასხვა ტიპის უსამართლობით შეურაცხყოფა თუ ქონება, იქნებ მოახერხოთ, გააცნობიეროთ რეალობა და ორხრივი მოლაპარაკების გზით. ძალიან ბევრმა კარგად იცის, ვინ როგორ დააზარალა და როდის და რამდენად. ორხრივი მოლაპარაკების გზით, მეგობრულად, მეზობლურად ცდილობა გასაგებია ის, ვინც იყო მოძალადე, მან უნდა გააცნობიეროს და იქნებ სასამართლოები რომ არ გადაიტვირთოს მომავლისთვის, რომ პროცედურები არ გაჩიანურდეს, ძალიან კარგი იქნება თუ თვითონვე მოახერხებენ და სასამართლოს გარეშე ძალიან ბევრი დათმობს ძალადობით აღებულს და დაუბრუნებს. ახლა ესეთი განცხადება თქვათ, ესეთი მეგობრული და მეზობლური, ეს არის ფიქრობთ, რომ ამაზე ვაპირებთ ჩვენ ცხოვრებას და ესეთი სამართალი გვექნება, მაგრამ მე პირადად ბევრი შემონათვალი მომივიდა იმ დარღვევების მხრივ, რომ ვცდილობენ, რომ ჩვენ ეს მოხდა, ამიტომ და ჩვენ მზად ვართ აღვადგინოთ და ეს მქონდა მხედველობაში. კიდევ ერთი რაც მინდა რომ ვთხოვო დღევანდელ ხელისუფლებას, საშინელებებია ციხეებში დღეს და რაც ჩვენ ნახეთ ის კადრები, თუ შეიძლება ჩემი თხოვნა იქნება, ეს რამდენადაც ჩვენ არ აგვაქვს არავითარი უფლება კანონიერი, ჩემი თხოვნა იქნება თუ შეიძლება დღეიდანვე, ყველაზე გვიან ხვალიდანვე, ყველა ის ციხის მოსამსახურე, ვინც ამ ძალადობებში მონაწილეობდა, რა თქმა უნდა, ესენი არ არიან ჯანმრთელი ხალხი, ესენი არიან ავადმყოფები, თუ შესაძლებელია დღესვე სასწრაფოდ გამოიყვანონ ესენი ციხეებიდან, პირველივე პატრულით ჩაანაცვლონ, არაფერი არ მოხდება, არავინ არ აბუნტება, არაფერი არ დაინგრევა, არაფერი არ გაფუჭდება, საშინელ დღეში არიან დღეს პატიმრები, იქნებ როგორმე სასწრაფოდ მათ მიეცეთ საშველი და კიდევ ერთ თხოვნასაც მოახერხებდი დღეს პირდაპირ მე მგონი ტელევიზია აჩვენებს, გავუგზავნიდი და ვთხოვდი, რომ ჩვენი მომხრეებიდან ძალიან ბევრი დღეს ციხეებშია, აბსოლუტური უმრავლესობა თუ ყველა არა, შეიძლება ერთი ან ორი შემთხვევა იყოს, რომ ტექნიკური მიზეზი მაინც არსებობდა მათი დაპატიმრების, არავითარი მიზეზი არ არსებობდა, ეს ხელისუფლებას შეუძლია და ჩვენი თხოვნა იქნებოდა, ეს არ იქნებოდა არავითარი ზედმეტი აქცენტით, რომ რაც შეიძლება სწრაფად გაათავისუფლონ, თუ შესაძლებელია ისინი ციხეებიდან და ამავდროულად შევახსენებ პირველ პატიმარს, რომელიც პოლიტიკურ პატიმრად მოიხსენიება, ჩემი
ახლო ადამიანის სიმამრით თამაზ თამაზაშვილი ერთადერთი პრეცედენტი დაუშვეს, რომ მასთან საპროცესო შერიგებაც, გარიგებაც არ ისურვეს გასაგები მიზეზის გამო. იურიდიულად ეს შესაძლებელია, ნებისმიერ დროს შეიძლება ეს პროცედურა რომ დაიწყოს და ძალიან კარგი იქნება, რომ რაიმე გზებით, კანონიერით, კანონის პარაგრაფში მოახერხონ და ეს ადამიანი ციხიდან გაათავისუფლონ. ჩვენი მხრიდან, მე პირადად ჩემი მხრიდან ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენ მოახერხოთ, შევქმნათ პრეცედენტი. მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება ჩვენ როგორც ოპოზიცია ძალიან უღირსოდ გვექცეოდა, ძალიან ცუდად გვექცეოდა, ჩვენ ყველაფერს უპასუხებთ ღირსებით, მათ შევეცდებით და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ღირსეულად მოვექცეთ და არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებთ. აი, რაც აბაროცა ეს და იმის აღება რევანშისტობას არ დაუშვებთ, არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებთ რევანშისტობას, არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებთ პოლიტიკური ნიშნით დევნას, თუმცაღა შურიძიებას და ესე შემდგომ არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებთ, თუმცაღა კანონდარღვევა ვისაც აქვს და მოქალაქეებს ვისაც ექნებათ სარჩელი, აუცილებლად სამართლიანი სასამართლო ამას ყველაფერს გაარჩევს. მე პირადად არ დაგიმალავ და მეც ერთ სარჩელს მაინც შევიტან და აუცილებლად შევიტან სასამართლოში სარჩელს იმ მოსამართლეზე, რომელმაც 60-მდე საქმე გაარჩია 5 წუთში და ნოტარიუსიც არ ურტყავს ესე იოლად ბეჯეთს, ისე მარტივად გამოქონდა ერთ დღეში და ერთ საათში ყველა გადაწყვეტილება. მე პირადად აუცილებლად შევიტან სარჩელს სასამართლოში ერთ-ერთ მოსამართლეზე, რომელმაც უამრავი აბსოლუტურად უსამართლო და დაუსაბუთებელი გადაწყვეტილებები მიიღო და სასამართლოს ექნება საშუალება ეს საქმე გაარჩიოს. ინასარ მე არ მინდა ვიმსჯელო რამდენად, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ძალიან ბევრი უსამართლობა ჩაიდინა და აუცილებლად მე პირადად ერთადერთ სარჩელს, რასაც საჯაროდ ვაცხადებ, მოსამართლესთან ვაპირებ, რომ საქართველოში პრეცედენტი შეიქმნას ამისაც და მხოლოდ ამისთვის და არა იმიტომ, რომ შირულძიების სურვილი გამაჩნია ძალიან უხეშად და ძალიან ბევრი კანონდარღვევა განახორციელა მოსამართლემ. დიდი მადლობა და ველოდები თქვენ შეკითხვებს. ერთი წუთი თუ შეიძლება დაველოდოთ ერთმანეთს, უცხოელ ჟურნალისტებსაც ვცეთ პატივი და რაც მთავარია ქართველმა ჟურნალისტებმაც თუ უპირატესობა მიცეთ უცხოელ ჟურნალისტებს თუ შეიძლება დავასახელოთ მედია. ყველას ექნება კითხვის დასმის საშუალება. თუ შეიძლება პირველ კითხვას მე ავირჩევ, ძალიან მომწონს ეს კალბატონი, ძალიან ბევრი გადაცემა მინახავს. Я смотрел очень много ваших передач, мне очень нравится. Если я попользуюсь единственный раз попользуюсь, я даю вам преимущество. Остальное она будет вести. Сидите, пожалуйста. Сиди, пожалуйста, можете говорить. Камер. Я не понял. Пожалуйста. You can speak English, no problem. Мы вчера видели и слышали это на улицах Тбилиси. Теперь вопрос следующий. Вы вчера сказали, что вместе с единым национальным движением вы готовы идти в НАТО. Вы также говорили раньше, что вы хотите наладить нормальные отношения с Россией. Россия категорически против вступления Грузии в НАТО. И, собственно, одна из причин августовской войны 2008 года было именно это стремление Грузии в НАТО. Как вы собираетесь решать эту проблему? Спасибо. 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 Позвольте, я все-таки на грузинском буду. У меня большой акцент выработался на русском, и ошибки, мне как-то неудобно. რა თქმა უნდა, მე ესეთი განცხადებები გავაკეთე. არა მარტო ნაციონალურ მოძრაობასთან, ქართულ ხალხთან ერთად მე ვაპირებ. ეს არის სტრატეგია საქართველოს. ჩვენი სწრაფვა იქნება ევროპა და უსაფრთხოების მხრივ ნატო. ეს არის ჩვენი სტრატეგია და ჩვენ სტრატეგიის არ შევიცვლით. ეს ქართული ხალხის გადაწყვეტილებაცაა. ამაზე რეფერენდუმიც იყო, თუ იცით საქართველოში, თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია. ჩემი დამოკიდებულებაც ესეთია. რაც შეეხება რომ მასთან ერთად, რომ ჩვენი სტრატეგია არის ესეთი, ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს დიდი ვალდებულება და დიდი სურვილი, რომ ჩვენს ყველაზე დიდ მეზობელთან დავალაგოთ ურთიერთობები. მე მესმის ეს წინააღმდეგობები, მე კარგად ვაცნობიერებ, რომ ეს არ არის სიოლი და არ არის მარტივი. თლიანად არ გეთანხმებით იმაში, რომ ეს ომი, თქვათ, ნატო იყო მხოლოდ და პროვოკაცია
სააკაშვილის მხრიდან რომ არ ყოფილიყო ახლა სურვილი შეიძლება რუსეთს უფრო ადრე ქონდა ამის დარწმალავდნენ როდესაც ჩემი ოპონენტები ამბობდნენ რომ 2 წელი ემზადებოდა თუ 3 წელიწადი ემზადებოდა რუსეთი ამისთვის მე ვამატებ რომ რუსეთი საუკუნეები ემზადებოდა რომ კავკასიის იქეთ გადმოსულიყო და ამაში თქვათ ნუ ესეთი ფაქტია მაგრამ პროვოკაცია რომელიც ჩაიდინო ჩვენმა ხელისუფლებამ და ის გაუაზრებელი ქმედება რომ არა რუსეთი ვერ მოახერხებდა და ვერ მოხდებოდა ის რაც მოხდა რაც შეეხება გავაგრძელოთ ჩვენი კითხვა ნატოს და რუსეთთან ურთიერთობას მე ვთვლი რომ რთული იქნება მაგრამ არა შეუძლებელი მე ვფიქრობ რომ რუსეთის პოზიცია საქართველოს ნატოსთან სწრაფასთან დაკავშირებით ძალიან გააღიზიანა და გააღრმავა სააკაშვილმა როგორც ხარცითელი ნაჭერი ისე უფრიალებდა რუსეთს რომ აი მე ნატოში შევალ აი მე ნატოში შევალ და ამით აბრაზებდა და აღიზიანებდა და ამძაფრებდა მე მესმის რომ გეოპოლიტიკურად რუსეთისთვის ეს არ არის დღეს საინტერესო მაგრამ არ ვთვლი რომ ეს არის ესეთი პრინციპული საკითხი რუსეთისთვის რომ ლამის აქ თავდება ყველაფერი თუ საქართველოს ნატოში შევიდა მე ვფიქრობ რომ სწორი დიპლომატიით სწორი ანალიზით და სწორი დროით მე ვფიქრობ რომ შეიძლება რუსეთის დარწმუნება რომ ეს არ უქმნის რეალურად რუსეთს არავითარ საფრთხეს და ეს არ უნდა იყოს პრინციპული რუსეთისთვის ამავდროულად თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ ნატოში შემავალი ქვეყნები ძალიან ცდილობენ რუსეთთან ურთიერთობის დალაგებას თვითონ რუსეთი თვითონ ამერიკა პროცესები ვითარდება ყველაფერი დიალექტიკაში განიხილება რთულია მაგრამ მე არ ვთვლი რომ შეუძლებელია მაგალითად შეიძლება გამოდგეს ბალტიისპირეთის ქვეყნებიც თქვენ გახსოვთ რუსეთს ჰქონდა ძალიან მკაცრი პოზიცია მათთანაც მათ მოახერხეს ნატოში შესვლა და დაალაგეს ამავდროულად რუსეთთან ურთიერთობები რთულია მესმის მაგრამ არაა შეუძლებელი და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ რომ ეს ყველაფერი მოახერხოთ Deborah Wild, Deutsche Welle. As the law is right now, you cannot become prime minister. It's unlikely that the coalition will win 4/5 of parliament. At least it doesn't look like it. So legally right now, there's no provision for you to become the next prime minister. Which role do you envision for yourself with this new parliament? პრემიერ-მინისტრს აქვს ძალიან ბევრი დიდი ფუნქციები, ძალიან დიდი როლი აქვს საერთოდ. ამ კანონით, აი ახლა გავიგე ხო, ამ კანონის ფიქრით. Okay, I understand your question. მე ვფიქრობ რომ ცოტა შორს დამავიწყე ერთ-ერთი თხოვნა, მე ტელევიზიით არ მინდოდა მეთხოვა, მაგრამ მე მიმართავ დღევანდელ ხელისუფლებას თუ გნებავთ და გნებავთ იმ სასამართლოსაც, სადაც გაჭედილია ჩემი ორი საქმე, როდესაც მე მოქალაქეობა ჩავამართვეს აბსოლუტურად უკანონოდ, უკვე 10 თვეზე მეტი გადის, რაც ეს საქმე გაიჭედა სასამართლოში, ჩვენ დავწერეთ სასამართლოში, გაჭედეს მხოლოდ იმ მიზეზით, რომ არჩევნებამდე არ მოგვეხერხებია სტრასბურგში არ გაგვეტანა ეს საქმე. მე მგონი რომ ეხლა ხელისუფლებას ეყოფა ნება იმისა, რომ რამდენადაც ესეთი განცხადების გაკეთება უკვე შეძლო სააკაშვილმა და რამდენადაც განწყობა არის ისეთი, რომ შესაძლებელი გახდეს ჩვენი ერთად მუშაობა, მე ვფიქრობ, რომ სასამართლოს მისცემენ საშუალებას, რომ სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღოს და ჩემი აზრით ერთ კვირაში შესაძლებელია რომ მე უკანონოდ ჩამორთმეული მოქალაქეობა დამებრუნდეს და ძალიან კარგი იქნება თუ ამას მოახერხებენ და მე ამის დიდი იმედი მაქვს თუ არა ასეთ შემთხვევაში დიდი სურვილი არ გამაჩნია ამის და ძალიან არ მინდა ვისარგებლო ამ კონსტიტუციით რაზეც მე ვარი განვაცხადე კონსტიტუციურად მე მაქვს უფლება ვისარგებლო და კანონიერად მე შემიძლია პრემიერ-მინისტრად ავირჩი კი მე მაქვს ხო გეგმა ბ I can, yes. Yeah. The lawyers I asked, you can be elected to a public office, but the prime minister would be appointed by president or the parliament. So. Parlamenti იშევს პრემიერ-მინისტრს. Parlamenti ახალი კონსტიტუციით. Parlamenti ამტკიცებს პრემიერ-მინისტრს. Parlamentში ჩვენ გვეყოლება უმრავლესობა და ამის პრობლემა არ არსებობს. ერთადერთი მე მეგონა თქვენ მხედველობაში გქონდათ ის რომ მე დღეს მაქვს მხოლოდ საფრანგეთის მოქალაქეობა არ გამაჩნია საქართველოს მოქალაქეობა ეს გქონდათ მხედველობაში What do you mean I can't understand your question exactly As far as I understand it's either you can either
become the prime minister because you're the citizen of Georgia, which you currently are not. And I was told by lawyers that the amendment only provides for EU citizens to be elected to public office. The prime minister is currently appointed by president, or later, when the new constitutional amendment comes into place, appointed by parliament, which would make you not eligible to become prime minister. No. Aravitari presidenti, ჩვენ პრეზიდენტმა, ჩვენმა პარლამენტმა შეცვალა კონსტიტუცია. არა, ეს იქნება ეხლავე და არის ეხლაც. არა, როგორ გეკადრება. ბატონო? არა, ეგრე არ არის. მე არჩევნებში მონაწილეობის უფლებაც მქონდა და ყველა უფლება მაქვს ის, რაც გააჩნია საქართველოს მოქალაქეებს, ისევე როგორც საფრანგეთის მოქალაქეებს. ბატონი სააკაშვილი თქვენ წარგადგენთ პრემიერ-მინისტრად. იქნებ ბატონი სააკაშვილი წარგადგენთ პრემიერ-მინისტრად. არა. კარგი, ეს ახლა იურიდიული ისეთი ის არის აქ დავა და მე მგონი რომ მეც გამიჭირდება და თქვენც არ ახართ ზად და გადავდოთ ალბათ ეს პრობლემისთვის. კავკასკი უზუ. მე დავიწყე შეკითხვის დასმა თქვენი. მაშინ თუ შეიძლება შემდეგ კავკასკი უზუ. ჯერ კავკასკი უზელი იყო. მე მაესტრო. ტელეკომპანია მაესტრო ბატონ ბიძინა დღეს საქართველოს პრეზიდენტმა თქვა რომ საპარლამენტო უმრავლესობა, ანუ ქართული ოცნება დააკომპლექტებს ახალმთავრობას და ასე შემდეგ. თუ შეიძლება რომ გითხრათ პირველი რა იქნება, რასაც თქვენი კოალიცია პარლამენტში შესვლის შემდეგ გააკეთებს. ჯერ გვარებს ვერ მოგახსენებთ და ვერც ახალ კაბინეტს ვერ დაგისახელებთ. ეს ჯერ ჩვენ შიგნით გუნდში უნდა განვიხილოთ. ამის ზაობა მე არ მაქვს. თუმცა წარმოდგენა ძალიან კარგად მაქვს. არც ერთი გუნდის წევრმა არ იცის ვის რას უპირებ და არავინ არ იცის ჩემი პოზიცია. მე არ უპირებ მარტო ჩვენ შევეცდებით გუნდურად დავაბალანსოთ და ყველა შესატყვისი ადგილი ქონდეს. პირველი ნაბიჯი არ ვიცი ახლა ეს. პირველი ნაბიჯი როგორ გითხრათ, ჩვენ ძალიან ბევრი ნაბიჯი გვექნება გასაკეთებელი, ძალიან ბევრი საქმე გვაქვს, უნდა ჩამოვაყალიბოთ. პარლამენტში უნდა გადავინაწილოთ ადგილები, ფუნქციები უნდა გადანაწილდეს, მთავრობაზეც უნდა ვიზრუნოთ და ესე შემდგომ. ძალიან რთულია ახლა პირველი ნაბიჯი რა იქნება. პირველი ნაბიჯი და მეორე ნაბიჯის და ყველა ნაბიჯი იქნება ის, რომ ჩვენ უნდა სისტემურად განვახორციელოთ ის, რასაც დავპირდით საქართველოს მოსახლეობას და თუ გნებავთ, მე მოკლედ შემიძლია მოკლე ექსკურსი გავაკეთო, რას ამ მქონდა ხედვა. ბატონო ბიძინა. არ დავასახელებ წინასწარ, ჩვენ შიგნით არ ქონია განხილვა არანაირი ჯერ ამის. ხომ არ გეგმავთ საქართველოს პრეზიდენტთან მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრას მთავრობის ფორმირების საკითხთან დაკავშირებით თუ ახლოს მომავალში? არც ესეთი გეგმა არ გაგვაჩნია, არავითარი განცხადება მოვისმინეთ ჩვენ 2-3 საათის წინ მე შეხვედრა მქონდა აირიას პრეზიდენტთან, არც ვიცოდი რომ გამოვედი მდივანმა მითხრა რომ ესეთი განცხადება გაკეთდა და იმის შემდგომ თქვენთან წამოვედი, არავითარი განხილვა გუნდთან არ მქონია შეხვედრა, ჩვენ უნდა მოახერხოთ ჯერ ჩემს გუნდთან ერთად უნდა ჩამოვყალიბდე და განვიხილოთ ეს პირველი რეაქცია როგორი გვექნება და რას ვაპირებთ და იმის შემდგომ თქვენ მოგახსენებთ. გავაგრძელებ ქალბატონი ალბაცის შეკითხვას. ჩაგეკითხებით თქვენ ბრძანეთ რომ თქვენ უბრალოდ აღიარებთ რომ საქართველოს ეროვნული ინტერესი, უსაფრთხოების ინტერესი, ნატოში გაერთიანების არ შედის რუსეთის მთავრობის არ ეს შეესაბამება რუსეთის მთავრობის არ სურს რუსეთს მიზნებში. და თქვენ ბრძანეთ რომ აი ამ შეუთავსებელი ორი მისწრაფების შეთანხმებას შეეცდებით ერთდროულად რუსეთთან ურთიერთობის დაალაგებას და მეორე მხრივ ნატოსკენ სულის გაგრძელებას. და თქვენ ბრძანეთ რომ ამას გააკეთებთ რუსეთის დარწმუნების მცდელობით. იმ შემთხვევაში თუ ვერ დაარწმუნეთ რუსეთი მაშინ ისევ დავუბრუნდებით ჩვენ დღევანდელ მდგომარეობას, როდესაც რუსეთს არ უნდა და ჩვენ გვინდა. და ჩვენ ვიცით, რომ როდესაც რუსეთს არ უნდა ის, რაც ჩვენ გვინდა, ის ზოგჯერ მზად არის საკმაოდ აქტიურად დაიცვას თავისი სურვილები. მაგალითად, საკმაოდ აგრესიული პოლიტიკა გაატაროს. ამ შემთხვევაში რას მიანიჭებთ თქვენ პრიორიტეტს? მე კიდევ ვიმეორებ, რამდენჯერ გამიმეორებია და რასაც გავიმეორებ, რომ ჩვენ სტრატეგიას არაფრის ხარჯზე არ შევიცვლით. ის რომ ჩვენ სწრაფო გვექნება ევროპისკენ, ჩვენი მიმართულებაა ნატო, ჩვენ აუცილებლად უნდა აღვადგინოთ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა და ესეთი სტრატეგიაც გაგვაჩნია, ესეც შედის ჩვენ სტრატეგიაში, არაფრის ხარჯზე ჩვენ არ შევცვლით ჩვენს სტრატეგიას.
Потом биძინა. Кавказский узел. Меня зовут Олеся Вартанян, я работаю для Радио Свобода. Вы знаете, если можно, я по-русски вам задам вопрос. Господин Иванишвили, может быть, с вами уже пытались связаться представители Кремля и Белого дома, и, может быть, их даже посредники, так как вы уже как бы представитель нового правительства. И я бы хотела вас спросить как бы очень конкретно, сколько стратегических партнеров должно быть у Грузии? 1 или все-таки 2? Нет. Первое, что вы меня просили, что... Нет, не было никакого звонка, не было, никакой связи не было. Мы пикропром საქართველოს ძალიან კარგად უნდა გააცნობიეროს და გაიგოს თავისი ადგილი. საქართველოს ვერ იქნება დიდი გეოპოლიტიკური მოთამაშე, რასაც ცდილობდა სააკაშვილი. ჩვენ უნდა დავრჩეთ რეგიონალური მოთამაშე და რეგიონში უნდა განსაზღვროთ თუ გნებავთ რეგიონალური პოლიტიკა და აქტიური როლი ვითამაშოთ. სტრატეგიული პარტნიორი პატარა ქვეყანას როგორიც ჩვენ ვართ. ალბათ რთული იქნება რომ ყავდეს რამდენიმე, თუმცა ჩვენი სწორი ქმედებით, სწორი პოლიტიკით ჩვენ უნდა ვიყოთ მისაღები ყველა ჩვენი მეზობლისთვის და მათ რიცხვში ჩვენი სტრატეგიული პარტნიორისთვის ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ჩვენ უნდა სწორ დემოკრატიულ ინსტიტუტებზე დაფუძნებული ქვეყნის მშენებლობა დავიწყოთ. ჩვენ უნდა მოვახერხოთ და ავაღრუნოთ ჩვენი ეკონომიკა. ჩვენ უნდა მოვახერხოთ და ღირსება დაუბრუნოთ თითოეულ ოჯახს. ჩვენ უნდა შევქმნათ საინტერესო სახელმწიფო. ეს რაც შიდა ჩვენს პოლიტიკას და ეკონომიკას შეეხება და ჩვენ უფრო გაგვიოლდება გარესამყაროსთან ურთიერთობა. ის რომ დღეს დანგრეულია და განადგურებულია ეკონომიკის ყველა მიმართულება, ის რომ დღეს სამართალი არ არის სახელმწიფოში, ის რომ ძალადობა და ესე შემდგომ დღევანდელი რეალობის შემთხვევაში ერთ პარტნიორსაც არ მოუნდება საქართველოსთან ურთიერთობა და ამისი ხიფათი ჩნდებოდა რეალურად მე თუ მკითხავთ. ჩვენ უნდა მოვახერხოთ საინტერესო ქვეყნის აშენება, რაც ჩვენზეა ძირითადად დამოკიდებული, ხელისუფლება მყავს ხედველობაში და საქართველოს ხალხი, და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვაქვს ამის რეალური შესაძლებლობა და ჩვენ ამის მენეჯმენტს აუცილებლად გავაკეთებთ. ამავდროულად უნდა მოვახერხოთ და ყველა ჩვენს მეზობელთან და მაქსიმალურ რაოდენობა პარტნიორებთან კონდეს კეთილმეზობლური და კეთილური ურთიერთობები. სტრატეგიული პარტნიორს თუ გაქვთ ხედველობაში, რომ თქვენ რასაც კონკრეტულად გულისხმობთ, ამერიკა თუ რუსეთი თუ ორივე ერთად, ჩვენ უნდა მოვახერხოთ ყველასთან კონდეს კარგი ურთიერთობები. Აი ეს არის ჩვენი стратегия. Простите, а можно я скажу просто насчет американской стороны? Если можно, американской стороны вы встречались сегодня с представителями Конгресса. Это был ваши представители, да? Тоже много раз. И сегодня встречался, и вчера встречался. Да. Контакт или они, может быть, медиацией занимались между вами и правящей партией? Вот что это было? რა თქმა უნდა, მათ ჰქონდათ ცდილობები და აქ სურვილი. მე გუშინაც ჰქონდა ძალიან საინტერესო დელეგაციასაც შეხვედრა. თუ გნებავთ NDI-ის პრეზიდენტთან, ბატონ ვოლაგთან. დღეს ჰქონდა AIRI-ის პრეზიდენტთან მეორე შეხვედრა. სენატორ შაჰინთან ჰქონდა შეხვედრა დღეს და ყველას აქვს სურვილი, რა თქმა უნდა, რამდენადაც ამერიკა არის მიგვიჩნევს ჩვენ უმცროს პარტნიორად და მათ აქვს სურვილი და არ მალავენ, რომ ჩვენ მოვახერხოთ და ვითანამშრომლოთ დღევანდელ ხელისუფლებასთან. შეიძლება იყოს ცდილობები სხვა დაურეკავდი სააკაშვილს, რაზეც მე ლამაზად თუ არ მithავს, მაგრამ პაუზა ავიღე, თქვა რომ იქნებ დღეს საჭირო ეს არა და ესე შემდგომ ესეთი ცდილობები იყოდეს ნორმალურია, ამერიკელები ძალიან ცდილობენ, ესენი ჩვენი უფროსი მეგობრები არიან და ძალიან ცდილობენ და დელეგაციები ამას არ მალავდნენ და ძალიან ღელავდნენ თუ გნებავთ როგორ მოვახერხებთ ჩვენ ურთიერთობას კოალიცია და დღევანდელი მთავრობა. მე ვარწმუნებდი მათ, რომ ჩემი მხრიდან პირადად და ჩვენი კოალიციის მხრიდან არ იქნება პრობლემები, მაგრამ მე ვთვლიდი მათთან საუბარში და შემიძლია გამიმეორო დღესაც, რომ ძალიან გაუჭირდება თვითონ სააკაშვილს. თუმცა თუ გუშინდელ და დღევანდელ განცხადებას მისას ვნახავთ, იქნებ შეძლოს კიდეც. რამდენადაც მას დიდი ხანია ოპონენტებთან არ უმუშავნია საერთოდ და განსხვავებულად ეს კაცი ვერ ეგუებოდა საერთოდ. თქვენ კარგად იცით და იცნობთ, თქვენ შეიძლება არ იცნობთ, მაგრამ
ბევრი ჟურნალისტი იცნობს სააკაშვილს, თუ გახსოვთ ის პრეცედენტიც, რაც მოხდა პარლამენტში, რომ იქ 3 ოპოზიციონერიდან 150 კაციდან 3 ოპოზიციონერი იყო იქ დეპუტატი, ერთმა დაუსვა მკაცრი სიტყვები და თქვენ ნახეთ, როგორი რეაქცია გააკეთა მან, ის კაღალდებით სახეში შეაყარა, მერე გაიქცა პარლამენტიდან, მერე შემოაბრუნა ვიღაცამ უკან, დაბრუნებული პარლამენტში, ვერ მალავდა და ემუქრებოდა, რომ მისი დაცვა მას გაუსწორდებოდა და გვერდებს დაუზელდა. მე მგონი რომ არ ვიცი ხო რა სიტყვა, может по-русски слово одичал, может я одичал რაღაც. რომ კარგი გაგებით კავიჩკებში, არა პირდაპირ მნიშვნელობით, რომ აი ოპონენტების გარეშე მუშაობას შეეჩვიეს კაცის წლების განმავლობაში და განსხვავებული აზრი ძალიან უჭირს და ეხლა უეცრად ოპოზიცია და თანაც ოპოზიცია რა თვითონ ოპოზიციაში და თანაც ესეთი ძლიერი ღმერთმა შეაძლებინოს. ჩვენ არა გვაქვს პრობლემა. ჩვენ ღია ვართ და შევძლებთ მუშაობას ყველასთან და მათ რიცხვში მასთან. ბატონ ბიძინა, თქვენ ეკონომიკურ პროგრამასთან დაკავშირებით მექნება შეკითხვა. პრიორიტეტი იყო წინასაარჩევნოდ თქვენი ეკონომიკური პროგრამის ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობა. საყოველთაო ჯანდაცვის პროექტი თქვენი ითვალისწინებს ძალიან გაზრდას საბაზისო სადაზღვევო პაკეტის და ისეთ ძვირადღირებულ სამედიცინო მომსახურებასაც კი როგორც არის გულის ოპერაციები. მაინტერესებს იმ შემთხვევაში კი როდესაც თქვენ რეალურად შეხება გულის ოპერაციებს არ წაიგეთ, თქვენ პროგრამა წაიგეთ? კი, იყო პოლიციის გულის ოპერაციები შედის. დიახ, ძალიან გაზრდილია ის სამედიცინო სერვისი. გაზრდილია, მაგრამ გულის ოპერაციები შუნტირება შედიოთ ბატონ ბიძინა. მე მინდა გითხოთ იმ შემთხვევაში თუ თქვენ რეალურად ბიუჯეტი დაგხვდებათ იმაზე ნაკლები, ვიდრე გაქვთ ცდომა, ინფორმაცია, რომელიც ახლა არის ხელმისაწვდომი, როგორ მოიქცევით, როგორ ფიქრობთ, რა პერიოდი დაჭირდება ქვეყანას ბიუჯეტის ზრდისთვის, რომ იმ დონემდე მივიდეთ, რომ უკვე ჯანდაცვის პროექტი, რომელიც თქვენ გქონდათ გეგმაში განხორციელდეს და სოფლის მეურნეობას ფონდიც 1 მილიარდამდე შეივსოს. ძალიან კარგი და რთული შეკითხვაა საერთაშორის. მე ძალიან მაღელვებს როგორი ბიუჯეტი დაგხვდება ჩვენ. მე რამდენჯერმე ჩემს გამოსვლებში მოუწოდე მათ, რომ პროგრამებით კი არ დაეწყოთ სპეკულაცია, რასაც როგორც ოპოზიციური პარტია 9 წელიწადია ხელისუფლებაში არიან და პროგრამების ცდილობდნენ მოეხიბლათ, ახალი პროგრამების ცდილობდნენ მოეხიბლათ მოსახლეობა. მე მათ რამდენჯერმე ვთხოვე, რომ თქვენთვის საამაყო უნდა იყოს 2013 წლის ბიუჯეტი და რამდენჯერმე გამოვედი და დაჟინებით ვითხოვდი, რომ თქვენ უკვე ვალდებული ხართ და კეთილინებად გამოაქვეყნეთ ბიუჯეტი. თუ გინდ მათი ქცევიდანაც კარგად ჩანს, რომ ბიუჯეტი ვერ იქნება მოსაწონი და მოსაწონს არ დავეძებთ, ნუ იქნება კატასტროფული. მე როდესაც და ჩვენ კოალიცია როდესაც ასეთ განცხადებებს და დაპირებებს ვაკეთებდით, არც მაშინ არ ქონია დიდი განცდა და ეიფორია იმის, რომ ბიუჯეტი დაგხვდებოდა ძალიან კარგი. მე მაქვს სათადარი გოსვლები და მქონდა მხედველობაში ვთქვათ. და არასდროს არ მიკადრებია, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკაში ვიყავი და არასდროს არ განმიცხადებია, რომ ამას საკუთარი კაპიტალით გავაკეთებ, თუ ბიუჯეტში ფული არ დაგხვდება. დღეს შემიძლია რაღაც კითხვა დამისვით, რომ მათ რიცხვში მე ამის მხედველობაში მაქვს, მაგრამ ამას მოახერხებ კანონიერი გზით და ამას არ ექნება ის დატვირთვა, რომ ხელისუფლებაში ვარ და ამავდროულად რაღაც ქთამისახი ან რაღაც ამის გავსი ამას ექნება. თუმცა სასურველია, რომ ყველაფერიაც მოხდეს ბიუჯეტიდან და ძალიან კარგი იქნებოდა. მილიარდიანი ფონდის მათ რიცხვში ორივე მქონდა მხედველობაში, ერთის და მეორეს, სოფლის მეურნეობას და კიდევ განათლებაზე იყო საუბარი. Mr. Ivaniishvili, my name is Robin Forrestier Walker from Al Jazeera English. The international community has often commended Georgia for the economic and political reforms that it has embarked on. Do you acknowledge that your predecessor or the previous government did conduct reasonable reforms here, and do you intend to continue on that program of reform or retrench them, as some people are concerned your government will do? ჩვენი ხელისუფლება იყო სპეციალისტი, ძალიან კარგი სპეციალისტი სააკაშვილის მეთაურობით, ფორმალურად, ფასადურად შეექმნათ ხედველობა იმის, რომ აკეთებენ რეფორმას. ჭეშმარიტად მე ვფიქრობ, რომ მათ არც ერთი რეფორმა, ორი რეფორმა გამოუვიდათ, მათ მხოლოდ ისეთ შემთხვევით რეფორმების უამრავი რიცხვი, რაც მათ გააკეთეს, იყო შოკის მომგვრელი საქართველოს მოსახლეობისთვის და დამანგრეველი იმ დარგისთვის, რომელ დარგშიც ესენი რეფორმას აკეთებდნენ. ამის მაგალითები ჩვენ გვაქვს უამრავი, გაანადგურეს მეცნიერება მთლიანად, განათლება თუ გნებავთ, ეკონომიკის ყველა დარგი დანგრეულია და განადგურებულია. მათი რეფორმები, ორატორი რეფორმა და უამრავი სხვა, რაც გააკეთეს, მათ არ იციან რა არის რეფორმა, მათ არ იციან რა არის მენეჯმენტი რეალურად და საშინელ დროში ჩააგდეს საქართველოს ეკონომიკა.
მათ გამოვიდათ ორადორი რეფორმა შემთხვევით სიტყვა უნდა ვიხმარო, იმიტომ რომ 50-დან რომ 2 გახდება კარგი, ეს უნდა ჩავთვალოთ რომ ეს არის შემთხვევითი და თანაც მეორე საბუთიც მაქვს იმის რომ ეს შემთხვევითაა, რამდენადაც ის 2 კარგად გამოსული რეფორმაც საბოლოო ჯამში წყალს გაატანეს. მე მაქვს ხედულობაში ეს 2 რეფორმა პატრული პირველი პატრულის რეფორმა რამდენიმე წელიწადში 2004-2005 წელიწადში 10,000-ობით პოლიციელმა უარი თქვა კორუფციაზე. ეს იყო ძალიან წარმატებული რეფორმა საქართველოს ისტორიაში. მაგრამ როდესაც დაჭირდათ და ბოლო წლებში თქვენ კარგად იცით რომ პოლიცია მთლიანად პოლიტიზირებული გახადეს და ის საუკეთესო რეფორმა რაც ეს იყო საუკეთესო რაც მათ გამოვიდათ, შესაბამისად ესეც მეორე მაგალითი ის რომ მათ ეს დაანგრიეს რამდენიმე წელიწადი 2-3 წელიწადი ამან იმუშავა და შემდგომ გააუბედურეს ესეც იმის საბუთია რომ ეს შემთხვევით გამოვიდათ. მეორე შემთხვევითი რეფორმა გახდათ მისაღები გამოცდები, ეროვნული გამოცდები, რომელიც ძალიან წარმატებული იყო და ის სირცხული რაც საქართველოს ისტორიაში მუდამ რომ დადგებოდა აგვისტო და ქართველები სულ ეძებდნენ რეპეტიტორებს და ეძებდნენ მისთვის გადაეხადათ ფული რომ უმაღლეს სასწავლებელში მოწყობილი იყვნენ, ეროვნული გამოცდები იყო ძალიან ეფექტური, ძალიან კარგი რეფორმა. ორივეს ეროვნულ გამოცდებსაც და პოლიციის რეფორმასაც, პატრულის რეფორმას მე პირველი დღიდან, რაც პოლიტიკური განცხადება გავაკეთე, ვიყენებდი უცხოელ ჟურნალისტებთან სასაუბროდ, როდესაც მეკითხებოდნენ რომ რამდენად კულტურული ხალხია ქართველები, საქართველოს მოსახლეობა, რამდენად ახლოს არიან ევროპასთან, საითაც თქვენ მიისწრაფით, რამდენად ეს მოსახერხებელია. მე ეს 2 მაგალითი მომყავდა მუდამ რომ 10,000-ობით პოლიციელმა 1 წლის განმავლობაში უარი თქვა კორუფციაზე. ეს არ არის დიდი მენეჯმენტი ხელისუფლების მხრიდან, მე ვთვლი, ის იყო მათი შემთხვევით გამოვიდათ, მაგრამ ძალიან კარგი მაჩვენებელია იმისა, თუ სწორ კანონს მიცემ, სწორ გზას მისცემ საქართველოს მოსახლეობას, ეს მისი კულტურის დამსახურებაა, როგორ სწრაფად გებულებენ და როგორ კარგად ემორჩილებიან კარგ რეფორმას და კარგ კანონს. იგივე მოხდა ეროვნული გამოცდების შემთხვევაში და იქაც რომ იცოდეთ, ის ვინც გაატარეს ეროვნული გამოცდები, იმ ჯგუფმა, ვინც ეს გააკეთა, პრაქტიკულად ყველამ დატოვა და ის ამ მიღწევასაც პრაქტიკულად დიდი პრობლემები შეექმნა და ჩათვალეთ რომ ესეც აღარ მუშაობს. ამ ხელისუფლების სხვა რეფორმები ეს ანეკდოტორია და ანეკდოტი შეიძლება დავარქვათ სააკაშვილის რეფორმებს, ამ ხელისუფლების რეფორმებს, ხოლო ანეკდოტურად შეიძლება მოიხსენიო, როდესაც გამოდიან და ამბობენ რომ ჩვენ მალე ექსპორტი დავიწყეთ ჩვენი რეფორმების, ევროპელები რიგში დგანან რომ სააკაშვილის ხელისუფლების რეფორმები იყიდონ და ფული გადაიხადონ და ესე შემდგომ. ეს ანეკდოტორია, არავითარი რეფორმები ამათ არ გაუკეთებიათ, არავითარი რეფორმატორები ესენი არ გახლავთ, ესენი არიან ფასადურად აკეთებდნენ ამას ყველაფერს და არც ერთი არაფერი არ მუშაობს. აი ერთ-ერთი რეფორმა მაგათი მოგახსენებთ, რაც ყველაზე მეტად ამაყობენ, რომ ერთ დღეში შეიძლება ერთი დღის განმავლობაში საჯარო რეესტრი შეიძლება გახსნათ და დაარეგისტრიროთ ახალი ორგანიზაცია, ახალი ფირმა. კი ბატონო, შესაძლებელია. თუ მათ სხვა ინტერესი არ აქვს. ჩემ შემთხვევაში მე ბევრი მაგალითი მაქვს. არც ერთი დღე და არც 3 თვე არც დაგვირეგისტრირეს და არც გადაგვირეგისტრირეს, მაგრამ ბევრ შეეძლოს მართლაც შესაძლებელი ერთ დღეში, მაგრამ როგორც კი დააფუძნებ, თუ იქ კვამლი ამოვიდა და ნახეს რომ რაღაც მუშაობს, იმ წუთში მოგადგებიან და ამით თარდება ყველაფერი. აქ არავის არაფრის გახსნა აღარ აინტერესებს დიდი ხანია, რამდენადაც მთელი ბიზნესი იმართება გენერალური პროკურორის მიერ, ის ანხორციელებს მონიტორინგს, მონოპოლიზირებულია მთელი ეკონომიკა და კარტელური შეთანხმებებით იმართება, შესაბამისად აქ არავითარი ინვესტიცია არ შემოდის, უზღაპრებია ეს ყველაფერი, არც არაფერი არ ვითარდება, ერთი ჯგუფი აკონტროლებს მთელ ბიზნესს თავიდან ბოლომდე და ეს არის ის, რაც წინააღმდეგობაში მოდის საერთოდ ნებისმიერ ეკონომიკურ კანონთან და ეკონომიკურ განვითარებასთან. შესაბამისად ამ კანონებით კიდევ ახერხებენ და ევროპელებს კიდევ ვიღაცას ჯერა მაგათი პრინციპში ვინც კარგად არის ის აქ რაც ხდება, თუმცა საქართველოში და შიგნით უკვე ეს ანეკდოტორია და სასაცილოა, როდესაც რეფორმატორად მოიხსენიებიან ესენი. მამათმა რეფორმებმა დაანგრიეს და მიწასთან გაასწორეს ყველა მემართულება საქართველოში. ბატონო ბიძინა, კითხავთ თუ შეიძლება დიდი ხანი. თუ შეიძლება ერთი წუთი რა რიგში დგავარ რა. ბატონო ბიძინა, კოალიციის საპარლამენტო სიის პირველი ნომერი კახი პაატა შამუგი აჭარის ტელევიზია. კოალიციის საპარლამენტო სიის პირველი ნომერი კახი კალაძია. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ბატონი კახი იქნება ახალი პარლამენტის თავმჯდომარე და თუ არა ამ შემთხვევაში იქნებ გითხრათ, ვინ შეიძლება იყოს ახალი პარლამენტის თავმჯდომარე? ხო, ეს იმას არ ნიშნავს, რომ კახი იქნება
პარლამენტის თავმჯდომარე და ვერც იმას ვერ გეტყვით ვინ იქნება პარლამენტის თავმჯდომარე. ცოტა მოგვიანებით ამას ყველაფერს გაიგებთ, როდესაც ჩვენ ჯერ შიგნით გულში ყველაფერს დავაწყობთ და დავალაგებთ. ბატონო ბიძინა, თუ შეიძლება რა Dan McLaughlin from the Irish Times. This looked like a battle, quite a personal battle between you and Mr. Saakashvili. You won, he lost. Does this mean he has now lost his authority and consider resigning? Secondly, last night, Mr. Saakashvili said that he was convinced that his party would still win once all the votes were counted today. And you also said before the election that you didn't really think it was in his character to peacefully just walk away from power. Do you think overnight he took this decision on his own, or did he have to be persuaded by international powers, the EU, the US, to accept defeat and leave quietly? გუშინ როდესაც ჩვენ განვაცხადეთ, რომ მოვიგეთ არჩევნები, ჩვენ გქონდა საფუძველი ამის. მე განსხვავებით სააკაშვილისგან, ჩვენ დავეყრდენით exit polls და მე არ მithქვამს, რომ საბოლოო შედეგები მივიღეთ. როდესაც მე განცხადება გავაკეთე, აუცილებლად ხაზი გავუსვი, რომ ეს არის წინასწარი შედეგებზე დაყრდნობით, ეს არის exit polls-ზე დაყრდნობით, exit polls ორ შედეგზე დაყრდნობით და სამზე თუ გნებავთ ხელისუფლების მიერ დაქირავებულმა კომპანიამაც ჩვენი გამარჯვება აღიარა. მე აბსოლუტურად საფუძველი მქონდა იმისა, რომ გამეკეთებია ესეთი განცხადება. საპირისპიროდ სააკაშვილისგან. როდესაც სააკაშვილმა და მისმა პრესმდივანმა გააკეთა განცხადება, რომ პროპორციულში წავაგეთ, მაგრამ ჩვენ ვიგებთ მაჟორიტარებში, მათ მხოლოდ თქვეს, რომ ჩვენი ინფორმაციით ჩვენი ინფორმაციით არაფერზე დაყრდნობით გააკეთეს ეს განცხადება და რა თქმა უნდა ცრუობდნენ და სიცრუე მათი ოსტატობაა და მათი პროფესიაა და ნახეთ, რომ მაჟორიტარებსაც ჩვენ დიდი უპირატესობით ვიგებთ რეალურად. ამათ მხოლოდ ადგენდა განცხადება გააკეთეს, რომ გუნდი შეენარჩუნებინათ მხოლოდ და ისევ საზოგადოება დაეძაბათ და ეს იყო და ეს. მე არ ვთვლი, რომ ჩვენი ბრძოლა, თუ ამას ბრძოლას დავარქვათ, პოლიტიკური ბრძოლა, რომ ჩემი პირადად სააკაშვილისადმი იყო, ან ანგარიშგება, ან პირადი ინტერესი. თუმცა მე მუდამ სააკაშვილს ვასახელებდი ძირითად მიზეზად იმისაც, რაც ხდებოდა საქართველოში და დღესაც შემიძლია გავიმეორო, რომ ზუსტად ამ კაცის იდეოლოგიამ დააფუძნა საქართველოში სიცრუე, ძალადობა და თუ გნებავთ წამებაც ის რაც ნახეთ თქვენ ტელევიზიების საშუალებით რაც ხდებოდა ქართულ ციხეებში, მე ვფიქრობ, რომ ზუსტად რომ მისი იდეოლოგიის შედეგია ეს. მან მოაგროვა ეს გუნდი, ესეთი შემსრულებლები რომ არსებობდნენ ციხეებში, ზუსტად რომ მისი იდეოლოგიის შედეგია, ეს ძალადობაც რაც ხორციელდებოდა საქართველოს მოსახლეობაზე, ზუსტად რომ მისი იდეოლოგიის შედეგია, ის სიცრუეც რაც სამარცხვინოდ ქართულ მედიაში არსებობდა დღეს ის რომ 90%-ზე მეტი ქართველი ჟურნალისტების ტვინის გამორეცხვასა და სიცრუეზე იყვნენ დაფუძნებული და მუშაობდნენ, ესეც მისი იდეოლოგიის შედეგია და მე არ მქონდა აქ არაფერი პირადული და არ გამაჩნია არც დღეს არავით არის პირადული. გარდა იმისა, რომ მე რეალურად ესე ვთვლიდი და ვთვლი დღესაც, რომ ეს მის მიერ დაფუძნებული იდეოლოგია და მის ხასიათზე მორგებულია ეს ყველაფერი და მხოლოდ ამიტომ. და გაგრძელება კიდევ ქონდა? ხო, რაც შეეხება სააკაშვილის გადაწყვეტილებას, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მეტად სააკაშვილს ამ გადაწყვეტილებაში დავეხმარე მე და ჩვენი გუნდი, რამდენადაც ჩვენ ძალიან სწორად ვაწარმოეთ ჩვენი კამპანია და მე ვფიქრობ, რომ მე ძალიან ფაქიზად ვეკიდებოდი ნებისმიერ გადაწყვეტილებას და მე ვფიქრობ, რომ მე კარგი ანალიტიკოსი პირადად თუ გნებავთ და თუ გნებავთ გარედან და ხშირად გამეცხადები ადრეც და მახსოვს და მე დამეგობრდი ამ ამერიკის ახალ ელჩთან და მასაც უთხარი, რომ ოდესღაც თუ მოვიცლით, გაჩვენებთ მეთქი რამდენიმე მაგალითს, როგორ აქედან მართავდი სააკაშვილს. და ამაში არის ბევრი სიმართლე და ბევრი მაგალითი მაქვს მე ვიცი მის კარგად ხასიათი და ძალიან ბევრ განცხადებებს და ქმედებებს ვაკეთებდი ისეც აქედან რომ იქიცვლი და ის იმ პოზიციას და ღებულობდა რაც საჭირო იყო და ამ შემთხვევაშიც მე ვფიქრობ, რომ ცოტა ტრაბახი არ გამომივიდეს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ყველაზე დიდი წვლილი ამაში მე პირადად მიმიძღვის ჩვენს გუნდს და შემდგომ რა თქმა უნდა ძალიან კარგი როლი ითამაშეს საერთაშორისო თანამეგობრობის მონიტორებმა, წევრებმა, ამერიკელებმა თუ ევროპელებმა ის რასაც მე მუდამ ვაცხადებდი, რომ მათ ჰქონდათ ძალიან პრინციპული პოზიცია, ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობდით მათთან და ძალიან კარგი მზაობა ჰქონდა, ძალიან კარგი სისტემა შევქმნით იმ გაყალბების სისტემის წინააღმდეგ, რაზეც ძირითადად ესენი ოცნებობდნენ და ერთადერთი მათ იმედი რისაც ჰქონდათ ამ არჩევნებში იყო მხოლოდ ძალადობა და გაყალბება. მე მოვახერხეთ, ჩვენმა გუნდმა მოვახერხეთ, რომ ჩვენ ძალიან კარგი სისტემა დაუპირისპირეთ მას
და ძალიან კარგად ვიმუშავეთ მათ რიცხვში საერთაშორისო თანამეგობრობის დამკვირვებლებთან და მე შემიძლია დღეს მადლიერებით მოიხსენიო ხელმძღვანელების და თვითონ ჯგუფისევრებიც, რომლებთანაც ჩვენ ძალიან ბევრი დრო დავხარჯეთ და მათ გააკეთეთ ძალიან კარგი პრევენცია ჩვენთან ერთად და ძალიან ბევრი გაფრთხილებები ჰქონდათ ხელისუფლებასთან და სააკაშვილთან საუბარში, რომ არ შეეგუებიან მძიმე დარღვევებს და არ მოაწერენ ხელს ძალიან მძიმე დარღვევებს და არ გაუправებენ თუ გნებავთ, არ გაუმართლებენ ესეთ არჩევნებს და აი ამან კომპლექსურად ყველაფერმა იმუშავა, სააკაშვილმა ნახა რომ არაფერი არ გამოზდის და სხვათა შორის ის მადლიერი უნდა იყოს ჩვენი გუნდისაც და დამკვირვებლებისაც, რომ საბოლოოდ მას არ ჰქონდა სხვა გზა, არც ერთნაირი და მან ბოლო კრიტიკულ მომენტში მოახერხა და პატარა ნაწილი, რასაც გუშინ მევისურვებდი და დღეს ეს მოახერხა მან ნაწილობრივ შეინარჩუნა სახე და რაც უთავარია ჩვენს ქვეყანას, ჩემს სამშობლოს შეუნარჩუნდა სახე დემოკრატიული ქვეყნის და ძალიან კარგი პრეცედენტი შეიქმნა მისი ამ განცხადებით. ბატონო ბიძინა, მოგესალმებით, ეკაწევწევაძე საინფორმაციო სააგენტო ივერა. ბატონო ბიძინა, თქვენ ბევრს საუბრობდით წინა საარჩევნო პერიოდში, რომ პრემიერ-მინისტრის დღევანდელი თანამდებობა ეს არის ეგრეთ წოდებული საპენსიო თანამდებობა. თქვენ თუ აპირებთ ახალი კონსტიტუციის ძალაში შესვლამდე ან თანამდებობაზე ყოფნას, თუ არა ვინ არის თათადარიგო კადრი და გარდა ამისა მინდა კითხოთ ლაზიკასთან დაკავშირებით. ამ ქალაქზე ბევრი შეკითხვა ისმის, აპირებთ თუ არა ამ პროექტს გადახედოთ უკვე ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. უკვე მოგეტყობათ რომ ხუმრობის ხასიათზე მოხვედით, კარგია პრინციპში გამარჯვების შემდგომ. ლაზიკა ეს ძველი ქართული სახელი მეგრელების სათაყვანო ამ კაცმა სასაცილოდ გახადა. სხვათა შორის ლაზიკას რაც შეეხება, ეს ყველაზე დიდი ანეკდოტია ის, რასაც სააკაშვილი ყვება და ყველაზე სასაცილოდ გახადა ეს ჩვენი ისტორიული სახელი. რა ვის უნდა ეს ქალაქი ჯერ რით უნდა აშენდეს? მე რატო უნდა აშენდეს ამ ჭაობზე? მე ვისთვის უნდა აშენდეს? დაცლილია ნახევარი საქართველო. უამრავი კორპუსები цаრიელია. ვის სჭირდება ეს? ვის უნდა და რას უნდა? რა თქმა უნდა, არც სახსრები ამის არ ჩანს, არც ის ადგილი არა გაზომილი, არც საჭიროება ამის არ არსებობს. ეს არის ტიპიური მაგალითი სააკაშვილის ტრიუკების. და სირცხულია ის, რომ საქართველოს მოსახლეობა მას ესეთი მდარი ჭკუის გონია და ასეთ შეურაცხყოფას აყენებდა, რომ ესეთ სისულელეებს უკაცრავად ავრცელებდა და მინდა ის ამავდროულად ისაშენებდა ტანკ ლაზიკას, ბრონეტრანსპორტიულ ლაზიკას. ისიც განაცხადა, რომ რუსებმა მოპარეს მას ტანკ ლაზიკას პროექტი და თვითონ აკეთებენ. ნუ ესეთი ანეკდოტურია ეს კაცი. ახლა როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ტანკი და ბრონეტრანსპორტიორი, ნუ ქალაქს თავი დავანებოთ თქვა. კილომეტრებზე უნდა იყოს გადაჭიმული ქარხანა, მანქანათმშენებლობის, რომ ტანკის წარმოება შეძლო და ბრონეტრანსპორტიორის. ჩვენ ჩანასახიც არ აქვს ამის. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ანეკდოტურია მხოლოდ და არც მეტი და არც ნაკლები. კიდევ თქვენ დაამატეთ ხო ტრამპის პროექტიც ტრამპს არაფერი ინვესტიცია არ გაუკეთებია საქართველოში, თქვენ შენივრად იცით. გამოიყენეს, თქვა ორიომ კარგი ტრიუკი გააკეთეს, იმას აინტერესებდა რაღაც ფული გადაუხადეს ტრამპს. სააკაშვილი კიდევ როგორც ოსტატი სიცრუის გამოიყენა და მე არ ვიცი რა პროექტია საუბარი, მე მას სერიოზულად არც მეყურებია და არც მაინტერესებს სხვათა შორის და ჩვენ შევხედავთ და თანმიმდევრულად განმავითარებთ და დავიწყებთ შენებლობას საქართველოს ეკონომიკის და საქართველოს ეკონომიკის და ამ ზღაპრებზე დაფუძნებით, რა თქმა უნდა, ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ და ამ ანეკდოტებს ჩვენ ყურადღებას სერიოზულად არ ვაქცევთ. პარლამენტი ქუთაისში რაც შეეხება, როგორც ჩანს, რომ პირველ ეტაპზე ჩვენ ყველაზე ცოტა ვალდებულება ამის კანონში ჩაწერეს და ყველა გზა გადაჭრეს და ჩვენ ვისარგებლეთ, რა თქმა უნდა, კანონს ვექვემდებარებით ყოველთვის, როგორც ვიცი ეს ძველი პარლამენტი შიგნიდან დაანგრიეს ისე, რომ მიწასთან გაასწორეს, რომ არავინ გაბედოს იქ ეთქობა ამის შიში ქონდა და აკვიატებულად აქვს ამ კაცს ესეც, აკვიატებულად, იმდენად აკვიატებულად აქვს ქუთაისში პარლამენტში გადატანა, რომ ეს პარლამენტი შიგნიდან დაანგრიეს, ნაჯახებით დაჩეხეს თურმე ყველაფერი, რომ არ მოხდეს ისე, რომ წააგოს სააკაშვილმა ეთქობა რაღაც ხელოდა და არის სარგებლობა ამ პარლამენტით საოცრებაა პირდაპირ. რატო აქვს ესე აკვიატება, რატომ გონია რომ თბილისიდან სულ გარბის, იმიტომ თბილისელებმა ადრე შეიცნეს სააკაშვილი და აქ პატივი დაკარგა მთლიანად და მუდამ გარბის თბილისიდან, როგორმე გაიქცეს და ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი მე მგონი პარლამენტის გადატანის. პირველ ეტაპზე ჩვენ ამით იძულებული ვართ ვისარგებლოთ, შემდგომ როგორც უკეთესი იქნება და როგორც ეფექტური იქნება, ისე გავაგრძელებთ. ეს არაა პრინციპული და ესეც არის ისეთი საკითხი, ეს აღარა ნეტავ ეს იყოს მხოლოდ ჩვენი პრობლემა და არა სხვა. ჩვენ უამრავი პრობლემები გვაქვს უფრო სერიოზული გაცილებით. რა თქმა უნდა, ეს არ არის საპენსიო ადგილი ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში ვერ იქნება საპენსიო, როდესაც ჩვენ მოვდივართ გუნდი ახალი. ეს იყოს სააკაშვილმა გახადა ეს საპენსიო. ეს საერთოდ პრემიერ-მინისტრი არც ერთ ქვეყანაში საპენსიოდ არ მოიხსენიება. მათ გახადეს რამდენადაც მათ მენეჯმენტის გაგება არ აქვთ. როგორც საბავშვო ბაღში ბავშვები თამაშობენ, ისე თამაშობენ ესენი მინისტრებით და პრემიერ-მინისტრებით. შინაგან საქმეთა მინისტრი ნიშნავდა რამდენჯერმე და ორი პრემიერ-მინისტრი ყავს დანიშნული. თუმცა თანამდებობით და კონსტიტუციით, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრის გაცილებით მეტი უფლებები აქვს.
მათ გახადეს ესეთი პრემიერ-მინისტრის თანამდებობა. რეალ კონსტიტუციურად არ არის საპენსიო ადგილი ეს. საპენსიო მე დავარქვი ამას, რამდენადაც იქ რომ მოხსნიან ვიღაცას და არ გაანაწყენონ, არ გაუშვან ძალიან ხშირად, აი მაგალითად ბოლო იყო მერაბიშვილი, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობიდან გაათავისუფლეს, იმიტომ რომ ახალ აიასთვის დაჭირდა, გადაიყვანა ამ ადგილზე და ესევე იყვნენ სხვაებიც, რომ ათავისუფლებდნენ და ეს იყო საპენსიო, იქ არავინ არაფერს არ ეკითხებოდა პრემიერ-მინისტრს. თუ გახსოვთ პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილი სახე და 5 მაინც ყავდა პრემიერ-მინისტრი, 5-დან 2-საც ვერ გაიხსენებთ, იმიტომ რომ არასდროს მათ არავითარი ფუნქცია არ ქონიათ რეალური. არა იმიტომ რომ კონსტიტუციურად არ აქვს პრემიერ-მინისტრს, არამედ იმიტომ რომ მათ მენეჯმენტი არ იციან და ფორმალურად აქვთ ეს ყველაფერი, როგორც უნდათ. აი ესაა. Yes, good evening, Piotr Smoller from Le Monde. I have just 2 short questions. You mentioned several times at the beginning that there would be no witch hunt, but at the same time, you mentioned you underlined the fact that certain crimes and injustices would have to be prosecuted. And I wonder if you could get into specifics and tell us what crimes and what injustices you're talking about and on what state level exactly. That's the first question. Second question is, what is your assessment of the incredible result that you got in Tbilisi, which was expected, but maybe not on that scale, and in Batumi? For each of those cities, how do you explain that fact? რაც შეეხება ის რომ შურისძიება არ იქნება და არ იქნება პოლიტიკური დევნა, მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ, სად გადის ხაზი, გადის სამართალზე. მე პირადად განვაცხადე, რომ ვაპირებ ერთ-ერთ მოსამართლეს უჩივლო. სხვა შემთხვევაში საქართველოს ბევრი მოქალაქე მე ვიცი რომ ძალიან გამწარებული და გაღიზიანებულია ხელისუფლების ქცევით და მათ შეუძლიათ დაწერონ განცხადება და შეიტანონ სასამართლოში და სასამართლო გადაწყვეტს ამას ყველაფერს. მე პირადად არ ვაპირებ არც ერთ თავრობის მოხელეს ჩივილს და არ ვაპირებ მით უმეტეს პოლიტიკურ დევნას. და სად გადის ხაზი, ამას მოქალაქეები გადაწყვეტენ და გადაწყვეტს სასამართლო. სარჩელებით, რომელიც შეუძლიათ შეიტანონ და უჩილონ თავრობის ნებისმიერ წევრს. რაც შეეხება თქვენს მეორე კითხვას, რომელი წარმატება გაქვთ ხედულობაში, ან თბილისში, ან ბათუმში? არა, წარმატება არჩევნებში და ბათუმში. რა ვიცი. ბათუმში განსაკუთრებულად მაღალია, არც ვიცოდი განსაკუთრებულად. განსაკუთრებულად მაღალია ბათუმში. ბატონო? ხო. დუმბაძის არა, მე მგონი რომ დუმბაძეც და არც მე, ну, რა თქმა უნდა, მეც გარკვეული როლი ვითამაშდა ჩვენ მაგუნდმას და დუმბაძემაც, არ დაუკარგოთ მას, მაჟორიტარობის კანდიდატი, რომელიც ზურს, მაგრამ თავარი არის, მე მგონი, სააკაშვილია. სააკაშვილია მიზეზი ამ წარმატების, რამდენადაც თბილისელებმა, საერთოდ თბილისი შეიძლება სააკაშვილი იმდენად, ხო, რა თქმა უნდა, მაინც სააკაშვილი, მაგრამ თბილისში უფრო მეტია ინტელიგენცია და ძალიან ადრე იცნეს სააკაშვილი და იცნო აბსოლუტურმა უმრავლესობამ, ეს არის ალბათ დიდი წარმატების მიზეზი. კარგად დაინახეს მასის სახე და მისი ხელისუფლების სახე. და შეეხება ბათუმს, მისი საამაყო ბათუმი რომ ის ბათუმს აშენებდა და ბათუმი მისი საოცნობო ქალაქია და ევროპის საუკეთესო ქალაქად გადააქცია. ნიცას ადარებდა და სხვა ქალაქებს რომ ეს ყველას ჯობია უკვე ევროპაში და მსოფლიოში. ამ ტრაბახმა არ უშველა და ის ზიანი რაც მან რეალურად მიაყენა ბათუმს დაამახინჯა ძალიან ბევრი მახინჯის შენობა აშენა. არასწორი პროექტებით და მხოლოდ ამაშიც ეს კაცი ყველაფერს თვითონ წყვეტს. ძალიან ბევრი სასაცილო შენობა გააკეთა იქ და ყველაზე სასაცილო და ყველაზე ბოლო ალბათ გახლავთ ის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, როდესაც 35 სართულზე ეშმაკის ბორბალი აიტანა, მართლა უტანია თუნდაც ეს ბორბალი და რა გვეშველება რა უყოთ ამას. ანაკაი სანაპიროზე ახლა აშენ ახალი ზარბაზნების ტუჩივით არის რომ იყურებს ორი შენობა რომ გააკეთა ახალი ამ ხიდთან. ძალიან ბევრი პროექტი აქვს გაკეთებული ისე რომ აი მით გაანაწყენა ბათუმლები და ძალიან გაანაწყენა. თანაც ინვესტიციებს აძახის სულ ბათუმს. ინვესტიციის ხიბლი ის გახლავთ რომ ადგილობრივი მოსახლეობა უნდა დასაქმდეს და ეს არის ძირითადი აზრი ინვესტიციის. ის ახერხებდა რომ ვისაც შემოაქვს ინვესტიცია თავისი ემუშებით შემოდიოდნენ და ადგილობრივს საკუთარ ქალაქში სამუშაოზე პრიორიტეტის არ ქონია. და ბევრი კიდევ სხვა რამ და საკუთარი ქცევებით გაანაწყენა ბათუმელები მათ რიცხვში, თუმცა თვლიდა რომ ბათუმს იშენებდა სათავისოც. სათადარიგო აეროდრომად ჰქონდა რომ თუ თბილისიდან წავიდა და ბათუმში გადიოდა პირველი. მაგრამ ბათუმშიც ისე გაიფუჭა საქმე რომ აი ნახეთ შედეგიც ეს იყო რომ არცად აღარ უნდათ მაგის გაგონება.
ტელეკომპანია მაესტრო თამუნა ბუბაშვილი. თქვენი დაცვის წევრ ბესო სურმავა საქმის გამოძიება თუ დაიწყება და ამ ეტაპზე რა არის სიახლე ამ საკითხთან დაკავშირებით? ხო რა რამე სიახლე ამას. სოთიშოს მეც არა მაქვს სიახლე და მე ძალიან მაინტერესებს. მე როგორც პიროსავე განცხადებაში გავაკეთე რომ ეს ნამდვილად იყო ჩემი დაცვისევრი, მას ჰქონდა ძალიან კაი იუმორი და მე ძალიან კარგი დამოკიდებულება მქონდა მასთან პირადად ვახერხებდი შეიძლება თქმობდი. ისევე როგორც ყველა ჩემი დაცვისევრი ძალიან მიყვარდა, ძალიან დიდ პატივისცემ. ძალიან დიდი გაუგებრობა მოხდა. და გადამალული ყავს ეს კაცი დღეს. ჩვენ არ ვიცით სადაა, ვერ მივაკლვიეთ. ეს დაჭირდათ იმისთვის რომ ეს განცხადებები გაეკეთებინათ. რა თქმა უნდა ეს განცხადებები და ჩანაწერები, ყველა ჩანაწერი იყო უსუსური, რა თქმა უნდა და გარავითარ კომპრომატს არ შეიცავდა. მათ ჰქონდათ სურვილი მხოლოდ ასეთი უსუსური კომპრომატებით თაც კი გადაეფარათ ის საშინელებები, რაც ჩვენ ნახეთ ქართულ ციხეებში. და სურმავას მე მგონი იჭერენ მანამ რომ სურმას და მიაწერეს ავტორობა ამ კომპრომატების. თუმცა რა თქმა უნდა თვითონ უსმენდნენ Skype-ით თუ Facebook-ებიდან ეს ყველაფერი თვითონვე აქვს დამოკრეფილი, სურმავა არაფერ შუაში არ არის აქ. ელემენტარულად ეს დაიჭირეს, აიყვანეს სადღაც იმისთვის რომ ეს კომპრომატები თითქოს სურმავას ავტორობას სურდათ ხოლოდ. რა თქმა უნდა ავტორები თვითონვე არიან, თვითონვე უსმენენ და უსმენენ ყველას, როგორც თქვენ კარგად იცით. Skype-ში თავისუფლად შედიან და სხვათა შორის თუ ვინმეს კიდევ განცდა რომ ნებისმიერ Skype-ს ამათ აქვთ ვირუსების 70%-ს ესეთი ინფორმაცია არის რომ საქართველოსთან ვრცელდება და ამათ აქვთ უზარმაზარი რაოდენობის ხალხი ყავს დაქირავებული სპეციალისტები, აქვთ ტექნიკას შესატყვისი და ამ საზაგლობებსაც ესენი ავრცელებენ და ამის სპეციალისტები არიან. რა თქმა უნდა მათივე მოპოვებული იყო ეს, თუმცა ჩვენ კომპრომატს სერიოზულს ვერ აიღებდნენ, რამდენადაც არავითარი კომპრომატები ჩვენთან არ მოიპოვება, ჩვენ ძალიან კანონმორჩილნი ვართ და ერთად გუნდში ძალიან კარგი ურთიერთობებია. სურმავასთვის უნდა დაებრალებიათ, რაც თვითონ მოიპოვეს. არაფერი არ ვიცით და ჩვენ ვცდილობთ და ვეძებთ და ვერ მივაკლით. ალბათ. Alan Cullis in the Wall Street Journal. Could you say how much you spent on your campaign here in Georgia and how much you spent in the United States separately and why that was necessary? რაც შეეხება არჩევნებს საქართველოში, ჩვენ მოახერხეთ მხოლოდ 20-დან 25%-მდე ზუსტებს ვერ გეტყვით, რამდენი გამოვა პროცენტებში. 20-დან 25%-მდე შევძელით მხოლოდ საკუთარი კამპანიის დაფინანსება. იმ მიზეზით, რომ ხელისუფლებამ უზარმაზარი ძალადობა და კანონდარღვევა განახორციელა ჩვენ წინააღმდეგ და ამის ჩვენ გვაქვს თუ თქვენ გაქვთ სურვილი ამის, ხო გაქვთ ეს წარმოგებული 30 გვერდიანი გვაქვს ჩვენ აღწერილი ეს რამდენი კანონდარღვევა და როგორი ძალადობა განხორციელდა ჩემზე პირადად და ჩვენი გუნდის წევრებზე და მუდამ მუქარა იმის რომ შემოვიდა დიდი ფულის პატრონი და სიყიდის არჩევნებს რეალურად ჩვენ მხოლოდ 20-დან 25%-მდე მოახერხეთ ჩვენი კამპანიის დაფინანსება. შესაბამისად, თქვენ ვერ ნახავთ ვერცეთ ბანერს ქუჩაში, თქვენ ვერ ნახავთ ვერცეთ სერიოზულ რეკლამას, ჩვენ ვერაფერი ვერ მოახერხეთ. ჩვენ ოფისები საშინელ დღეში გვქონდა, ვალები გვაქვს დარჩენილი იმ კარდაკარს ვინც დადიოდნენ და ჩვენი კოორდინატორები ფული ვერ გადაუხადეთ დღემდე და ამას ენთუზიაზმით აკეთებდნენ მხოლოდ საკუთარი კამპანია დაიფინანსეს ჩემი სახსრებით პირადად 200 თუ 300 მილიონით დამაჯარიმეს. აბსოლუტურად გაურკვევლად და იმ მოსამართლეზე ვაპირებ ზუსტად საჩივრის შეტანას, როდესაც მე მოიხსენი ეს. და საკუთარი კამპანია დაეფინანსეს ჩემი ფინანსებით. ეს კი მოახერხეს ძალადობით ამოიღეს ეს, აბსოლუტურად კანონი არ დაგვირღვევია. ეს რაც შეეხება შიგნით, რაც შეეხება ჩვენს ლობისტებს, რასაც ხშირად საუბრობენ, ჩვენ ხავს ორი ლობისტური ჯგუფი და არა 60, რასაც სააკაშვილი მუდამ ამბობს. მას ხავს 5-ზე მეტი და ჩვენ გვაქვს ეს თუ გნებავთ ჩამონათვალი. და ის ბიუჯეტიდან აფინანსებს და მინიმუმ 3-ჯერ მეტ სიხდის, იმაზე მეც 3-ჯერ 4-ჯერ მეტ სიხდის იმაზე, რასაც გადავიხადეთ ჩვენ ლობისტებში. მე ზუსტი თანხა არ ვიცი, მაგრამ ეს არ არის ზღაპრული თანხა, თანაც მე საკუთარი თანხებით დავაფინანსე. ამაზე თქვათ, საქართველოს მოსახლეობას არავითარი ეჭვი და კითხვა არ გააჩნია. სააკაშვილი ლობისტებს, რომელიც გაცილებით მეტ ეყავს მას, ჩვენი ჯიბიდან, ბიუჯეტიდან აფინანსებდა და ესაა საკითხავი. მე არ ვიცი ზუსტი თანხა, მაგრამ ეს არ არის საოცრება, შეიძლება 2 მილიონი, შეიძლება 3 მილიონი, საერთოდ მე არ ვიცი, შეიძლება 1-დან 3 მილიონამდე ალბათ, მაგრამ ეს არ არის საოცარი თანხები. Ellen Barry from the New York Times. As far as you understand now, is Georgian Dream able to appoint a prime minister? And are you interested in keeping Mr. Mirabishvili in his position? Are there any other members of the ruling coalition that you're interested in keeping with you or bringing to your team?
მერაბიშვილი რა თქმა უნდა ვერ შეინარჩუნებს, ისევე ვერც ერთი მინისტრი ვერ შეინარჩუნებს ჩემი აზრით ჩვენს გუნდში ადგილს. მინისტრის მოადგილეების დიდი ალბათობაა ჩვენ ეს არ გაგვიხილავს, მაგრამ ვერც ერთი მინისტრი ვერ გახდება ჩვენი გუნდის წევრი და მათ შორის ვერც მერაბიშვილი. არჩევნებთან დაკავშირებით მინდა გითხოთ კონკრეტულად ზუგდიდში რამდენად სარწმუნოდ მიგაჩნიათ ის შედეგები რაც CSK-მ დადო და ხომ არ აპირებთ თქვათ გასაჩივრებას ან ხელახალი არჩევნების ჩატარებას ამ რეგიონში. ზუგდიდში როგორც მე ირაკლი ალასანიას ვესაუბრე ამ დილით და ის მოდის ახლა გზაშია. მე მგონი რომ 1-2 საათში უკვე თბილისში იქნება. წინასწარ ინფორმაცია რაც ვიცი ირაკლისგან რომ არის ძალიან ბევრი დარღვევები. აი მაგალითი მომიყვანა რომ ადამიანები რომლებიც დათვლილია და დათვლილია სხვა მონიტორების მიერ რამდენი ხმის მიმცემი შევიდა საარჩევნო უბანზე 10000-ით მეტია ბიულეტენი ყუთში აღმოჩენილი ერთ-ერთ უბანზე თქვათ დამკვირვებლებმა და ბევრმა სამოქალაქო სექტორიდან დააფიქსირეს რაოდენობა ადამიანების დეს მარტივი იყო ყველა აფიქსირებდა რამდენმა ადამიანმა მისცა ხმა უბანზე მას აქვს უბნები სადაც ამ ადამიანების რაოდენობა გაცილებით ნაკლებია ბიულეტენებზე რომელიც აღმოჩნდა ყუთებში და დღეს ირაკლი ჩამოდის და ჩვენ განვიხილავთ მას როგორ მოიქცეთ და როგორ გავაგრძელოთ. Господин Иванишвили, межгосударственная телерадиокомпания «Мир», Бадрина Чкебея. «Мир». Я являюсь директором телекомпании «Мир». Я хочу вас спросить об одной интересной вещи. После вашего интервью складывается впечатление, что между вами дистанция еще больше разошлась. Уже сегодня в российской версии появилась одна из версий о том, что через полгода Саакашвили может распустить парламент. Имеет ли эта версия право на существование? Благодарю вас. Я думаю, что мало вероятно. მე ვფიქრობ, რომ ნახევარწლის შემდგომ პარლამენტის დათხოვნა და ეს შემდგომ ძალიან დაბალი ალბათობა ამის, რომ მას ამდენი მანევრი დარჩეს, ამის საშუალება დარჩეს. და სხვათა შორის ჩვენთვისაც ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენ ბევრი კითხვები გვაქვს, როგორ მოვეწყობთ და ძალიან ბევრი კითხვაზე არა გვაქვს პასუხი დღეს და ჩვენთვისაც ძალიან ბევრი კითხვა არსებობს, როგორ მოხდება ეს ურთიერთობები, როგორ მოახერხებთ ჩვენ თანაარსებობას, როგორ მოხდება მთავრობის წარდგენა, დამტკიცება და ესე შემდგომ. ძალიან ბევრი კითხვა ჩვენს გაგვაჩნია, მაგრამ ერთში გარწმუნებთ, რომ მას აღარ დარჩება ესეთი არაღი, რომ მან ესეთი მანევრები და ტრიუკები გააკეთოს, ასე სადრე აკეთებდა, ამის შესაძლებლობები მას არ ექნება. მადლობა. Добрый день, телекомпания РЕН-ТВ, Москва. Господин Иванишвили, скажите, пожалуйста, что, на ваш взгляд, стало главным достижением грузинской революции РОС? მოგახსენებთ? მე მგონი რომ ამ ხელისუფლებამ რაც რეალურად შეძლო, რაც გააკეთა, მე ის ორი რეფორმა გავიხსენე, შემთხვევით გამოვიდათ და ესეც საბოლოო ჯამში გაანადგურეს, პოლიცია პოლიტიზირებული გახადეს და ეროვნული გამოცდები პრაქტიკულად აღარ გავს იმას, რაც თავში იყო. სხვამათ არაფერი არ გამოსვლათ, ერთადერთი რაც გამოვიდათ და გამოვიდათ ჭეშმარიტად, რომ წინა ხელისუფლებას ვერ ახერხებდა წინა ხელისუფლება სახელმწიფოს ერთ-ერთი ძირითადი ფუნქციის შესრულებას, რაც აუცილებელია, საგადასახადო და საბაჟოებიდან ფულის მოგროვებას და მერე მის გადანაწილებას მისი დანიშნულების მიხედვით. მოგეხსენებათ, რომ ეს სახელმწიფოს ერთ-ერთი ძირითადი ფუნქციაა, რომ ნაწილმა უნდა გადაიხადოს და სახელმწიფო განსაზღვროს სად გადაანაწილოს და ეს ფულის მოგროვებას ვერ ახერხებდა წინა ხელისუფლება. ის რომ ბიუჯეტი სააკაშვილის მოსვლის შემდგომ, ამ ხელისუფლების მოსვლის შემდგომ რამდენჯერმე გაიზარდა, არ შეგეშალოს და არ იფიქროთ, რომ ეს პარალელურია ეკონომიკური ზრდის. არა. ეკონომიკა პრაქტიკულად ჩემი აზრით არ გაზრდილა და მე თუ მკითხავ, უარესიცაა ეკონომიკა, თუმცა ამის შედარება ხალხ ძალიან რთულია, ძალიან ძნელი დასათვლელია ეს ყველაფერი, რამდენადაც წინა ხელისუფლების დროს პრაქტიკულად არავითარი სტატისტიკა არც კეთდებოდა და არც ხდებოდა. წინა ხელისუფლება ვერ ახერხებდა საბაჟოებიდან და საგადასახადოებიდან ფულის მოგროვებას. რაც გააკეთა ვარდების რევოლუციის შემდგომ სააკაშვილის ხელისუფლებამ და სხვათა შორის ყველაზე მეტი კონსულტაციების თუგნებავ და ყველაზე მეტი დახმარებაც მე გავუწია მაშიც. მე ვასწავლე პირველი კამერების საგადასახადოზე იყო ყველაზე დიდი პრობლემა როტაცია, როგორ უნდა მომხდარიყო და ეს შემდგომ მე არ ვამბობ რომ მხოლოდ ჩემგან აკრიფეს ეს შესაძლებელია უჩემოდაც გააკეთებდნენ, მაგრამ მე აქტიურად ვეხმარებოდი. აი ეს გააკეთეს, მაგრამ ესეც იმდენად დაამახინჯეს. ეს ისწავლეს ფულის მოგროვება, რაც აუცილებელი ფუნქციაა. და
გადანაწილება, მაგრამ ესეც იმდენად დაამახინჯეს, ფულის მოგროვება ისავლეს ისე კარგად, რომ ყველა მოქალაქის ჯიბეში ძვრებიან აბსოლუტურად და ეს აღარ არის საბაჟო და საგადასახადო მხოლოდ. იციან ყველა მოქალაქეს ბუკვალნად არ ვაზვიადებ, ვის რამდენი აქვს ფული, ვის ჯიბეში რამდენი ფულია და აბსოლუტურად აღარც სასამართლო, აღარც პოლიცია ჭირდებათ, პირდაპირ ეძახიან და ეუბნებიან ციხეში წახვალ და გადაიხდი თუ ციხის გარეშე შეგიძლია ამოიღო და დადო. აი იმდენად ისწავლეს და გაიცნობენ ფულის მოგროვებაში, რომ ყველა ჯიბეში ჩაძვრენ და რა თქმა უნდა ესეც დაამახინჯეს და რაც შეეხება პროცესი ერთია რომ მოაგროვო, მეორეა გადაანაწილო. გადანაწილების პროცესიც მე მგონი რომ კატასტროფას ვნახავთ ჩვენ მოვალთ, ნახავთ ბიუჯეტს, მე ველოდები კატასტროფას, მე მგონი რომ ბიუჯეტი ერთ-ერთი ძირითადი კანონია. კარგად მოგეხსენებათ სახელმწიფოს და იქ მუხლებს შორის ურთიერთობები, ბიუჯეტის მუხლებს შორის ურთიერთობები მკაცრად არის გაწერილი, მე მგონი რომ ამასაც არიცავდნენ და ეს გადანაწილების პროცესიც ერთი კაცით ხდებოდა და ამიტომ იყო რომ უამრავი პრობლემები იყო და ამ დროს რაღაც კონცერტები, რაღაც ფილმში მილიონები ხდებოდა 20 თუ 25 მილიონი და ესე შემდგომ. მე მგონი რომ გადანაწილების პროცესის დაამახინჯეს და პრაქტიკულად ეს რაც გამოუვიდათ რეალურად, რასაც წინა ხელისუფლება ვერ ახერხებდა, ესეც მივიღეთ საბოლოო ჯამში დამახინჯებული სახით. Sean Walker from The Independent. Could I ask you to imagine that in the coming days your telephone rings and it's Vladimir Putin and he says, congratulations on your fantastic victory. What can I expect from Georgia in the next few years? What are you going to say to him? მე არ გამოვიწყავ რომ რუსეთიდანაც მილოცვა მივიღოთ ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში და მე არ ვიცი რამდენად თქვა თვითონ პუტინი დარეკავს და როგორ მოხერხდება ეს, მაგრამ არაფერს არ გამოვიწყავ და შემდგომ გაგრძელება რა იყო თუ გახსოვს? რა შეიძლება რუსეთი თუ Ну что вы будете ему говорить, если он говорит, вот что мы можем ожидать от Грузии? და რაც განმიცხადებია და დღესაც შემიძლია გავიმეორო რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის რომ რუსეთთან ურთიერთობები დავალაგოთ მიუხედავად იმისა რომ სიტუაცია ძალიან მძიმე ურთიერთობებია ჩიხში შესული მე ვფიქრობ რომ არის საშუალება არსებობს საშუალება რომ მოახლოეს დროს ჩვენ კულტურული და სავაჭრო ურთიერთობები მაინც აღვადგინოთ და უნდა ორივე მხარემ ჩვენ ცდილობას არ დავაგლებთ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის რომ ჩვენს დიდ მეზობელთან მივახციოთ და მეგობრული ურთიერთობებს მივახციოთ. რაც არ იქნება იოლი, ეხლა ვაცხადებ, მაგრამ ჩვენი მხრიდან ყველანაირი მცდელობა იქნება ამის. თქვენ რამდენჯერმე გქონდათ ეჭვი თქვენზე რომ ხელისუფლებასთან კარგად თანამშრომლობთ და ბოლო კითხვით მე მგონი თავი გამომჟღავნეთ ძალიან. მაგას აღარავინ აღარ სწავს სერიოზულად კანონიერ ქურდებთან დაკავშირებით. არა, მაგას რამდენჯერმე გაეცა პასუხი. მაგის საფუძველი რომ ჩვენ კანონიერ ქურდებს დავიბრუნებთ და კანონიერ ქურდების გასაგებია რომ მეკითხებით, მაგრამ ჩემი რეპლიკაც გაითვალისწინეთ. თქვენს კითხვას მე შემიძლია შეფასება მივცე და ესეთი შეფასება მივეცი, როგორც მივეცი და შემიძლია კიდევ გამიმეორო, რომ არ აქვს არავითარი საფუძველი მაგ კითხვას. თქვენ ახმაურებთ იმას, რასაც მუდამ ცდილობს სააკაშვილი და მისი ცრუ იდეოლოგია, ამას არავითარი საფუძველი არ გააჩნია, რომ საქართველოში დამელოდეთ. თქვენ ამ კუთხით არ გიკითხავს ეს რომ ხელისუფლება თანამშრომლობს კანონიერ ქურდებთან. თქვენ გაქვთ ასეთი ინფორმაცია რომ ხელისუფლება კანონიერ ქურდებთან თქვენ ეს გაქვთ ხედულობაში? თქვენ გაქვთ თქვენ ამბობთ რომ ხელისუფლება თანამშრომლობს კანონიერ ქურდებთან? თქვენ აცხადებთ ამას? თქვენ ხო ესე კითხვა არ დაგისვევთ. ეხლა კითხვა ეს მეორე მხრიდანაა. დავაბრუნებ თუ არა კანონიერ ქურდებს და ჩემი რეაქციაც ესაა. ვიცი და მე გავიგე თქვენი კითხვა. ეხლა თქვენ ცოტა და კონკრეტულად თუ გნებავთ. არა, მე მინდა ბოლომდე მივიყვანო. რა გაქვთ დასაკონკრეტებელი? რა გაქვთ ხედულობაში? აბა დააკონკრეტეთ. ვისგან იყო ეს შეკითხვები ხალხის? სააკაშვილმა გთხოვა თუ ბოკერიამ გთხოვა? არა, ძალიან ჩანს იმადგან და იმიტომ ყველას არ გახსენებთ, იმიტომ რომ ხალხში ესეთი კითხვები არა. ამას ავრცელებს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ვინც ავრცელებს სააკაშვილის იდეოლოგიები და ავრცელებენ სააკაშვილის მიერ მართული მედია და მე არ მეგონა თუ იქ მომეხსენებინეთ. მე არ მინდოდა თქვენ იქ მომეხსენებინეთ, იმიტომ რომ ამ კითხვას არ აქვს არავითარი საფუძველი. როდესაც ჩემი ბიოგრაფია, ჩემი ხელწერა, ჩვენი გუნდი ერთ ადამიანზე ვერ იტყვით და კითხვა არ ისმის და უეცრად ესეთ კითხვას ვსვავთ ჩვენ კანონიერ ქურდებთან მითანამშრომლებთ თუ არა, აი ეს მოდის ზუსტად. რას ნიშნავს დაბრუნება? მერცხალი ხო არა რომ გადმოფრინდეს არა, გასაგებია. მე მგონი პასუხი გასაგებია.
Можно? Да. Значит, АТВ International, Диана Исаева, Азербайджан. Я бы хотела у вас узнать вообще, каковы перспективы сотрудничества у вас с Азербайджаном с Грузией с точки зрения энергетических каких-то проектов. И второй вопрос, если можно. Вот как вы видите путь разрешения региональных конфликтов, на Южном Кавказе, в частности наш конфликт, да, Карабахский. В общем, в целом вы, если можно ответить. Да. В регионе. Спасибо. აზერბაიჯანთან თანამშრომლობას მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან მოკლე დროში გვექნება ძალიან ახლო და მეგობრული ურთიერთობა აზერბაიჯანის ხელისუფლებასთან. ყველა საფუძველი გვაგვაჩინა ჩვენ იმის, რომ ჩვენ ძალიან მეგობრული ურთიერთობა დავამყაროთ ძალიან სწრაფად აზერბაიჯანის ხელისუფლებასთან. მე რამდენიმე ჩემს განცხადებაში გავაკეთე მიმართვა და შემიძლია გავიმეორო დღეს მადლიერებით და მადლობა გადაუხადო აზერბაიჯანის ხელისუფლებას, აზერბაიჯანის ხალხს. მე ვიცი, რომ ისინი საქართველოს და ქართულ ხალხს ეხმარებიან და ამ მიზნით გაზის დიდი რაოდენობა, კომერციული გაზის რაოდენობა მაქვს ხედულობაში ძალიან იაფად გვაწვდიან, თუმცა ჩვენი ხელისუფლების მონოპოლისტები, მართული ხელისუფლების მიერ მართული მონოპოლისტები ახერხებენ იქაც ეს შეღავათი ქართულ ხალხამდე არ მივიდეს. მე ვიცი ეს, ჩვენ მოვალთ და გაზის საფასური ამის ხარჯზე მათ რეცხვი, რომ ჩვენ აზერბაიჯანი მეგობრულად ძალიან იაფად გვაწვდის გაზს, მე კიდევ მეორეთა გადავუხადო მინდა მათ მადლობა. მე ვფიქრობ, რომ ყველა საფუძველი გაგვაჩინა ჩვენ იმისთვის, რომ ძალიან ახლო და მეგობრული ურთიერთობები დავამყაროთ აზერბაიჯანის ხელისუფლებასთან. მე საოცრად შევეჩვიე, მე ადრეც ვიცნობდი ბევრ აზერბაიჯანს და ეხლა ჩემი მოგზაურობის დროს ამ ეტაპზე საოცრად დავმეგობრდი, საოცრად საყვარელი ხალხია, ჩვენი ეთნიკური უმცირესობები მყავს ხედულობაში. ძალიან მშრომელი ხალხი, დაკოჟრილი ხელებით, ძალიან საყვარელი ხალხი, ძალიან გულწრფელი ხალხი. ესენი ჩვენი მოქალაქეები არიან. მაქსიმალურად დაუდგები მათ, რომ მაქსიმალური ინტეგრაცია მოხდეს მათი ჩვენს საზოგადოებაში და ამავდროულად მათ მონაწილეობა მიიღონ უმაღლეს ხელისუფლებაში და ესე შემდგომ და თქვენს კითხვას კიდევ უბრუნდები, რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან დიდი საფუძველი, ძალიან დიდი მზაობა გვაქვს, რომ ძალიან კარგი მეგობრული ურთიერთობა გქონდეს აზერბაიჯანის ხელისუფლებასთან. რაც შეეხება კონფლიქტებს, რომელი უფრო მძიმეა, მე არ ვიცი, თქვენი თუ ჩვენი, ორივე საკითხის საკმაოდ მძიმე და ძალიან რთულია. მე ძალიან გამიჭირდებოდა ამაზე ანალიზის გაკეთება და თავს შევიკავებდი. ბატონო ბიძინა, თქვენ ახსენეთ, რომ თქვენი ხელისუფლებაში, როდესაც უკვე დაიწყებთ რეალურად მუშაობას, არ იქნება არანაირი პოლიტიკურ დევნას ადგილი, თუმცა ვისაც აქვს კანონდარღვევა, ის ააგებს კანონის წინაშე პასუხს. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით საპროტესტო აქციები იყო, რომ მთავარი მოთხოვნა იყო დაისაჯოს ბაჩუ ახალაი, ასევე არსებობს საიას რეკომენდაცია პროკურატურის მიმართ, სადაც ის მათ მიაწოდა პროკურატურას პატიმრების მონაყოლი, ასევე სახალხო დამცველის ანგარიშებიდან, ყველა წლის ანგარიშებიდან ფაქტები, სადაც უშუალოდ სახელდება ბაჩუ ახალაია. ჩვენს რეპორტიორს ჰქონდა მცდელობა, რომ იუსტიციის სახლის გახსნაზე, რომ ბატონი ზურაადეიშვილისგან მიიღო შეკითხვაზე პასუხი, თუ რატომ არ დაიკითხა ბაჩუ ახალაია როგორც მინიმუმ ამ საკითხზე. მაგრამ ვერ მიიღო ეს პასუხი. მე მაინტერესებს თქვენგან დადგება თუ არა ბაჩუ ახალაიას როგორც მინიმუმ დაკითხვის საკითხი და შემდეგ ძიების პროცესში თუ გამოიკვეთება ის როგორც რეალურად აქტიური ისა. კი ბატონო, გასაგებია. ძალიან მარტივი მაქვს პასუხი. მე მგონი რომ ჩემი ჩარევის გარეშე თქვენ თუ ნახეთ ათასობით ახალგაზრდა გამოვიდა ამის ასეთი მსგავსი მოთხოვნით. მე მგონი რომ იმდენი სარჩელი შევა მაგ კუთხით სასამართლოში რომ ჩემი დახმარება არ დაჭირდებათ. იმდენი ხალხია გამწარებული მაგკაცისგან და იმდენი ხალხს აქვს უკვე მზაობა იმისა რომ სარჩელი შეიტანოს და მოითხოვოს რომ კანონი დაისაჯოს, ჩემი განცხადება და ჩემი ჩარევა აღარ დაჭირდება. მე განვაცხადე და კიდევ გავიმეორებ რომ საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი არის განაწყენებული და გამწარებული ხელისუფლების ბევრი მოხელეებისგან. მე შევქმნი, ჩვენ შევქმნით, ჩვენი გუნდი შექმნის რეალურ გარემოს იმისა, რომ ქვეყანაში სამართალი აღსდგეს და მოქალაქეებს ექნებათ საშუალება ეს გადაწყვიტონ სასამართლოს საშუალებით. რაც შეეხება თქვენს კონკრეტულ შეკითხვას, მე მგონი იმდენი მომჩივანი ეყოლება ახალაიას, რომ ნამდვილად არ დაჭირდება ჩემი ჩარევა. და თქვენს კარგად იცით ეს და ალბათ სამართალი აღსდგება და აქაც ყველა აგებს. არა მარტო ახალაია, არ იფიქროთ, ჩემი ბილი განცხადება იმას, რომ არ იქნება პოლიტიკური დევნა და ძალიან ბევრი კანონდამრღვევი და მათ რიცხვი ახალაიაც
ესე მარტივად გადაურჩებენ. ერთია პოლიტიკური დევნა და პოლიტიკური ნიშნით, მეორეა სამართლის კუთხით. სამართლის კუთხით უამრავი კითხვაა. მარტო ახალაიაზე არ არის, მე მგონი კითხვა. კიდევ იქნება კითხვების ხმებზე და სასამართლო ამას გაარჩევს. მე არ მინდა რომ წინასწარ დასკვნები გავაკეთო ამას. ბიძინა, ბოლო კითხვა რა ბოლო. როგორც პრემიერ-მინისტრი და თქვენი გამოცდილებით, როგორც თქვენ თქვით რომ ბიზნეს გამოცდილებით, დაეხმარებით თუ არა ინვესტორებს, რომელთაც სურთ საქართველოში რამე გააკეთონ? აი როგორ დაეხმარებით თქვენი ფულით თუ დაეხმარებით და ბანკზე მინდა ქართულ ბანკზე შეგეკითხო რა მდგომარეობა ეხა და რას უპირებთ ბანკს? მადლობა. დიდი მადლობა. მე მგონი რომ ძალიან კარგი კითხვაა. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის და ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა გახლავთ ის უმუშევრობა და ის უსამართლობა რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ ნაწილს საშუალება არ აქვთ საკუთარ სამშობლოში სამსახური შევნონ და საკუთარი ოჯახები არჩინონ. ეს იქნება ჩვენი ბრძოლის ყველაზე დიდი საგანი და ყველაზე ხანგრძლივით თუ გნებავთ სანამ ამ უსამართლობას არ დავძლებთ. გარდა იმისა რომ სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებს და მე არ ჩამოვთვლი და კარგად მოგეხსენება თქვენ ეკონომიკა იცით რომ პოლიტიკურადაც და ეკონომიკურადაც ჩვენ ყველაფერს გავმართავთ რომ საინტერესო საინვესტიციო სივრცე გაჩნდეს საქართველოში. გარდა ამისა მე არ გამოვიცხავ რომ როგორც პრემიერ-მინისტრიც და როგორც თუ გნებავთ კერძო მესაკუთრეც ქართულ ბანკი თუ ჩემი კაპიტალი ზოგადად ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის რომ უცხოურ ინვესტორებს შეუქმნათ ინტერესი საქართველოში შემოსვლის და მე ამას ვაკეთებდი ადრე, ვაპირებდი. ეხლა არ დავარღვევ მე ამ სუბორდინაციებს რომ ხელისუფლებაში ვარ და ოროტად გამოყენებაში თქვათ რომ არავინ დამადანაშაულოს, ამასაც გავაკეთებ კანონიერი გზით, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ რომ მე 25%-ზე სულ მქონდა პრეტენზია უცხოურ კაპიტალს. უცხოურ კაპიტალს თუ 25%-ს ადგილობრივს ახვედრებ, როგორც წესი და შეღავათიანს გაცილებით იოლად შემოდიან, ვინც ქვეყანა არ იცის. მეს უკვე გავლენილი ეტაპი მაქვს, რამდენიმე პროექტიც მქონდა, მზაობაც მქონდა ბევრი და რა თქმა უნდა ამის მსგავსი პრეცედენტები იქნება, რომ საკუთარი კაპიტალითაც შევძლო და საკუთარი ავტორიტეტითაც შევძლო და როგორც პრემიერ-მინისტრიც და ეს იქნება ძირითადი ზრუნვის საგანი. არის ეს ფასადურად განცხადებები, რომ ინვესტიციები შემოდის და ამ დროს არაფერი არ შემოდის. ტურისტები მაგალითად ერთი კვირის განმავლობაში სააკაშვილმა 5 განცხადება გააკეთა, 5 ჯერ გამოვიდა, დაიწყო მილიონიდან და კვირის ბოლოს ავიდა 7 მილიონზე. ამატებდა ყველა დღე რომ ამდენი ტურისტი შემოვიდა. რა თქმა უნდა, ცარიელი განცხადებებით რომ არაფერი არ კეთდება, ნახეთ და კარგად ხედავთ რომ 1,200,000 კაცი გაქცეულია საშოვარზე, სამსახური ვერ იშოვნეს და აბსოლუტური უმრავლესობა რეალურად დაუსაქმებელია. ეს არის ჩვენი ძირითადი ბრძოლის საგანი და აქ უნდა გადავტეხოთ სიტუაცია და აი ამით მოხდება მხოლოდ სხვა დანარჩენი პრობლემის მოგვარებაც. ეს შეუწყობს ძირითადად ყველაფერს ხელს. რუსთავი 2 და მე მგონი დავამთავროთ. If the foreign press has questions, please post them now and then we will finish. ბიძინა, მინდა ჩაგეკითხოთ მიხეილ სააკაშვილის განცხადება, რომელიც გააკეთა. რთული არ ისმის უბრალოდ, რომელიც გააკეთა ოპოზიციაში გადასვლასთან დაკავშირებით, ოპოზიციაში გადასვლასთან დაკავშირებით, თქვენ ელოდებოდით თუ არა მსგავს განცხადებას პრეზიდენტისგან და მეორე, მაინც კიდევ ჩაგეკითხებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინტერესი არის. სავარაუდოდ მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას როდის დაასახელებთ? მადლობთ. ველოდებოდით თუ არა განცხადებას, ჩვენ ყველა პირობა შევუქმნით ამისთვის სააკაშვილს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ღირსეული დახმარებაც აღმოუჩინეთ. მე პირადად არ ვიცი თვითონ ამას რამდენად აცნობიერებს და ესე გადათარგმნის, მაგრამ ჩვენ ყველა პირობა შევუქმნით ამისთვის, რომ მას სხვა გზა არ ქონდა, თუმცა თქვენი კითხვა კარგად მესმის და მეც ბოლო ეტაპამდე ქონდა განცდა ამის. მოახერხებს, შეძლებს თუ ვერ შეძლებს. კარგია რომ შეძლო. კარგი პრეცედენტია რომ შეძლო მანეს, თუმცა მე არ გამოვრიცხავდი რომ ვერ შეძლებდა ის ამას მიუხედავად იმისა რომ სხვა საშუალება არ ქონდა. რაც შეეხება კაბინეტს, ზუსტ დროს ვერ მოგახსენებთ, ჩვენ ალბათ ხვალიდან დავიწყებთ ამაზე მუშაობას, შევიკრიბებით, რაღაც პროცესები ამას სჭირდება, დრო ჭირდება, მე მგონი დრო გვაქვს ჯერ, ეს არ არის სასწრაფო. კარგად გავიაზრებთ და როდესაც საუბარი გვექნება, წარმოგიდგენთ ყველაფერს. Thank you very much. Tom Perfect from the UK Daily Telegraph. Mr. Ivanišvili, I just arrived today, just reminded coming into the city, seeing George Bush Avenue coming in from the airport. Do you think that Mr. Saakashvili in the past was wrong to forge such a close relationship with the United States to the exclusion of cultivating ties, for example, with Russia? Thank you. შესტომები დაუშვა სააკაშვილომ რომ ახლო ურთიერთობა ქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. პირიქით, მე კიდევ უფრო დაახლოებას ვაპირებ
და უფრო გაღრმავებას ვაპირებ ამ ურთიერთობების და ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობები გავაღრმავოთ. შესაბამისად დაუშვათ სააკაშვილმა, რომ ცურვობდა ბევრს და მათ რიცხვში ამერიკის შეერთებულ შტატებსაც ძალიან ბევრს ატყუებდა და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩააგდო რეალურად, როდესაც დემოკრატიის შუქურათ მოიხსენიებდნენ ამერიკელები საქართველოს, რეალურად აბსოლუტურად განსხვავებული სახელმწიფო ააშენა სააკაშვილმა და მე მგონი, რომ დღეს შეხვედრა მქონდა და გუშინაც საინტერესო დელეგაციებთან, ამერიკის ძალიან წარმომადგენლობისთან, ნახევრად ხუმრობით უთხარი, რომ არა მარტო საქართველოს ხალხს და საქართველოს ამერიკელებსაც სახე შეგენარჩუნეთ მეთქი ჩემი ასეთი კარგი ქცევით, რომ მოვახერხეთ და თქვენ რასაც ამბობდით, რომ საქართველოში არის დემოკრატიის შუქურა, ჩვენ ჭეშმარიტად ეს არჩევნები ესეთი იუბილეური მუშაობა გავწიეთ ჩვენ ძალიან ფაქიზი, ძალიან ღრმაა, მე ვფიქრობ და ძალიან დიდი საქმე გავაკეთეთ, რომ ეს შევძელით, რაც მოხდა დღეს და მე ამერიკელებს ხუმრობით ვუთხარი, რომ თქვენ სახე შეინარჩუნეთ მეთქი, რომ ამბობდით საქართველოში დემოკრატია, მართლაც შეგიძლიათ გააგრძელოთ რეალურად, რამდენადაც ეს პრეცედენტი შეიქმნა ესეთი და ამაში რა თქმა უნდა ლომის წილი არის ოპოზიციის და არა სააკაშვილი. სააკაშვილი მხოლოდ იძულებული გახდა. მას არ ჰქონდა არც ერთი ნაბიჯი გადასადგმელი გარდა ამისა. არავითარი გზა არ ჰქონდა და მხოლოდ ამიტომ გააკეთა ეს განცხადება, მაგრამ მაინც ყოჩახ რომ გააკეთა განცხადება. მაინც არ ველოდი კიდევ მაგისგან რომ ამას შეძლებდა. Dan McLaughlin from the Irish Times. You said that you wanted justice for the country now. Does that mean looking back at some of the big questions of the last 9-10 years? For example, how the war really started in 2008 and even back to the death of Prime Minister Zurab Zhvania? Are these the kind of things that you would investigate now? ხო, კითხვები ძალიან ბევრია საზოგადოებაში. ჟვანიას ყოლობასთან დაკავშირებით. მე მგონი აქაც ეს პროცესი ამას არ ჭირდება და არ დაჭირდება პოლიტიკური ჩარევა და პოლიტიკური ნება. ძალიან ბევრი ადამიანი და პირველ რიგში ოჯახი ჟვანიას როგორც ვიცი მომართულია და აქვს სურვილი რომ ეს გამოძიება გაგრძელდეს. მე როგორც ვიცი და თქვენთვის როგორც უცნაური არ უნდა იყოს, ამდენი ხანია გამოძიება დაუმთავრებელია. ამის სპეციალისტები არიან. ყველა რთული საქმე აქვს ჩამოკიდებული. ყველა რთული საქმე რაც მათთან აინტერესებს, განუსაზღვრელი დროით ძიება გრძელდება თითქოს. იგივეა ჩემს ბანკში მაგალითად, თუ გახსოვთ, შეგახსენებთ და გაგაცინებთ. ჟვანიასთან კავშირში არა, რა თქმა უნდა, და ეს ალბათ გაგრძელდება და გამოიძიებენ ჟვანიას საქმეს. აი ჩემს ბანკში, როდესაც პოლიტიკური განცხადება გავაკეთე, დაახლოებით 1 კვირის შემდგომ გაურკვეველმა პირებმა საინკასაციო მანქანა დააპატიმრეს ჯერ იქ ქონდათ დიდი მცდელობა რომ ინკასატორს ცეცხლი გაეხსნა, მადლობა ღმერთს რომ ცეცხლი არ გახსნა, იმიტომ რომ პოლიციელებს არ ეცვა პოლიციის ფორმა, ნაწილი ხალხის იყო ნიღაბში და მეორე ნაწილი გავდნენ ძარცველებს. მადლობა ღმერთს რომ შეეშალა საინკასაციო მანქანის დაცვას და ცეცხლი არ გახსნა. იმის შემდგომ რამდენიმე კვირის განმავლობაში ეს სააკაშვილის მართული ტელევიზიები ატრიალებდნენ რომ ფულის გარეცხვა, რომ ივანიშვილის ფულის გარეცხვა და საშინელი ფული მაფია ეს ატრიალეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ასეთი არაფერი არ იყო. დრეზდენ ბანკი ჩაერია მაშინ მათგან იყო ეს ფული წამოღებული და კატეგორიულად მოითხოვეს პასუხი და დააბრუნეს ეს საინკასაციო მანქანა. პროკურატურა და საქმე გახსნეს და დაიწყო გამოძიება. არავინ არ დაუკითხავს, თუ 10 თვე გავიდა, 11 თვე გავიდა. არავითარი დაკითხვა არ მიმდინარეობს. არავითარი გამოძიება არ მიმდინარეობს, მაგრამ საქმე დახურული არაა. პროკურატურას ნებისმიერ დროს როცა უნდა შემოისეირნებს ბანკში, თუ რამე ინფორმაცია უნდა დამატებით შემოვიდას, აი ამის სპეციალისტები არიან, რომ საქმე რომელიც ძიმია მათთვის და დასახურავი არაფერი არ აქვს, ჩამოკიდებენ და გაწელილი აქვს დროში. აი ჟვანია რამდენი წელიწადია გარდაიცვალა ჟვანია და გამოძიება არ დასრულებულა. არც არავინ არაფერს არ იძიებს ამასთან. მე მესმის რომ გამოძიება არ დასრულებულა, იმიტომ რომ გამოძიებელი ვერ ახერხებს, ვერ ასრებს, დატვირთულია, იმდენი ინფორმაციები აქვს რომ არ ეყო დრო და ესე შემდგომ არავინ არაფერს არ იძიებს, უბრალოდ ჩამოკიდებულია საქმე და ესაა. If there are no questions, there is one. Спасибо. Господин Иваნიშвили, все-таки что я никак не понимаю? Вы о себе все время говорите практически как о премьер-министре. Да. И, конечно, когда Грузия окончательно станет парламентской республикой, лидер большинства в парламенте
становится главой исполнительной власти. В этом прелесть парламентской республики. Но Саакашвили год по закону остается президентом. Я не понимаю. Вот как это будет, как этот год будет происходить? Хороший вопрос. Очень хороший и трудный вопрос, кстати. Я не имею ответа. ძალიან ძიმე კონსტიტუცია შექმნეს, ამ კაცმა ეს ყველაფერი გააკეთა. აი ეს არის ზუსტად სააკაშვილის დემოკრატია, რომ თავის თავზე მოიგო კონსტიტუცია და იმდენი ხაფანგი ჩადო, იმდენი ვარიაციები გააკეთა, რომ ყველა ვარიანტში მას ქონოდა საშუალება ხელისუფლების შენარჩუნების. ესეთი კონსტიტუცია არსად ქვეყანას არ აქვს. მსგავს ვერსად ვერ ნახავთ. საოცრება, რა თქმა უნდა, პრობლემები იქნება, მაგრამ მე მგონი, რომ როგორღაც უნდა მოვერიოთ და უამრავი კითხვები აქვს. ამაზე რაც შემოვედი პოლიტიკაში, ძალიან საინტერესო კონსტიტუციონალისტები მუშაობენ. სერიოზული სპეციალისტები, რამდენიმე კაცი, ხმალაძე მე საოცრად მიყვარს, ძალიან მაგარი პროფესიონალია. მას ვთხოვე, მას ყავს ჯგუფი. რამდენიმე თვეა მეკითხების შედეგებს დღემდე არ აქვს რაზე ასკა, რასაც ქვია, რომ აი როგორ უნდა მოხდეს კანონიერად, რომ მოხდეს ეს თანამშრომლობა. ძალიან რთული საკითხია. ეს შეიძლება იქნება მოახერხოთ რაღაც პიროვნულ დონეზე, იმიტომ რომ მათ თამაში აღარ აქვს და რაღაც და აი ეს განცხადებები რაც გააკეთა და გრძნობს. ძალიან ბევრი კითხვებია ეგ და მე ფოტოშორის არ მაქვს ესეთი განმარტებები ახლა რომ თქვენ დაგიკმაყოფილოთ. მე თვითონ გამაჩნია, მაგრამ კითხვა რო არ დაგიმალოთ. როგორღაც უნდა მოახერხოთ და გამოვიდეთ სიტუაციიდან. შეიძლება კრიზისიც კი შეიქმნას რაღაც ეტაპზე. მაგრამ მე მგონი ამასაც ავწდებით, რამდენადაც მათ რეალურად ძალა აღარ აქვს. ესენი მართავდნენ მხოლოდ მაშინ და მაშინ იყვნენ მაგრები, როდესაც ოპონენტი არ ყავდათ საერთოდ. ასეთ პირობებში მე მგონი მას აი დღევანდელი მისი განცხადება ძალიან გავს იმას, რომ გააცნობიერა რეალობა და მე არ მგონია, რომ მან რაღაც კანონიერებით კიდევ რაღაც ძალაუფლების გავრცელება დაიწყოს და მოახერხოს. მე მგონი, რომ მოახერხებს გადადგომასაც თვითონ. მე ესეც წარმოდგენა მაქვს, რომ თვითონვე მოახერხებს დღევანდელი განცხადების შემდგომი მისი სწორი ნაბიჯი, ერთადერთი სწორი ნაბიჯია, რომ მან დაწეროს განცხადება და გადადგეს და დანიშნოს საპრეზიდენტო არჩევნები. ეს რაღაც კითხვა დამისვით მე გპასუხობთ, მე მას რჩევას აღარ ვაძლევ, მაგრამ თუ გნებავთ, თუ ტელევიზია და პირდაპირ გადაცემა, მე მას რჩევები ბევრი მიმიცია, კიდევ შემიძლია ერთი რჩევაც მივცე, რომ რაღაც შეძლო მან ესეთი განცხადების გაკეთება დღეს. მისი შემდგომი ლოგიკური სწორი განცხადება ის ქაოსი რაც მან შექმნა კონსტიტუციაში მას თამაში მაინც აღარ აქვს ის მაინც ვერ გააგრძელებს ძალაუფლებას არ აქვს ამის შანსი ერთადერთი სწორი სვლა რომ თქვენ კითხვას პასუხი გაეცეთ ყველაზე მარტივი რომ თქვენ პასუხი გაგცეთ და გადაწყვეტილება ყველაზე იოლი ჩვენთვისაც იქნება რომ მან კიდევ ერთი სწორი სვლა გააკეთოს და დაწეროს განცხადება და დანიშნოს საპრეზიდენტო არჩევნები და ყველაფერს ამით ბოლო მოეღება და დაესვა სხვანაირად ძალიან რთული პროცესია მაგრამ მას თამაში არ ექნება და ამიტომ მე მგონი რომ მას ეს შეძლებს ამას რომ ესეთი განცხადებაც დაწეროს. Вы будете инициировать импичмент Саакашвили? Имея большинство в парламенте, вы можете это сделать? Ჩემთვის უკეთესი იქნებოდა რომ თვითონ გაეკეთებია ეს ნაბიჯი ეს კიდევ ერთჯერ მას სახეს შემონარჩუნებდა და კარგი იქნებოდა მისი მომავლისთვის პირადად მე მის მომავალზე ვარ დაგიმალოთ დიდად არ ზრუნავ თუმცა მე ნებისმიერი ქართველის დაკარგვის სურვილი არ მაქვს და კარგი იქნებოდა რომ მანაც მოახერხოს და თუ მოახერხებს და შესაძლებელი აქვს კარგი მომავალი გაიკეთოს მაგრამ მე უფრო მეტად ზრუნავ ჩემს ქვეყანაზე და ეს მადარდებს აქედან გამომდინარე კარგი იქნებოდა თუ თვითონ დაწერდა განცხადებას და არა ჩვენ დავიწყებდით პროცედურების სხვადასხვა ტიპის. ხლა იქ არის ხოდები და არის რაღაც გზები რომ რაღაც ვაიძულოთ ან მოახერხოთ, მაგრამ ყველაზე სწორი და ყველაზე კარგი იქნებოდა რომ მას დაეწერა განცხადება. და გადამდგარიყო და დაინიშნა საპრეზიდენტო არჩევნები, რაც ძალიან ლოგიკურია და სხვათა შორის მე მაქვს ამის მოლოდინი. არანაკლები ვიდრე მისი განცხადებისა დღევანდელი. უფრო აი დღევანდელი განცხადები, რომელიც აბსოლუტურად სხვა გზა არ ქონდა და ვალდებული იყო, მე მაინც ქონდა განცდა როგორ მოახერხებდა ეს, რომ ვიცი მისი ხასიათი, მაგრამ რაღაც ეს მოახერხა, მე მგონი შემდგომი მისი ნაბიჯი კიდევ უფრო იოლია, რომ მან დაწეროს განცხადება და დანიშნოს საპრეზიდენტო არჩევნები. თუ არა, რა თქმა უნდა, ჩვენ რაღაც სულები გვექნება და რაღაცებს მოვიფიქრებთ და მათ რეცებში არ გამოვრიცხავ, არაფერი არ გამოვრიცხოთ, თუმცა გეგმა არ გაგვაჩნია დღეს და არაფერი. А если он вам предложит пост премьер-министра? Представьте себе, Саакашвили вас вызывает. Да он не может мне ничего предложить. Я могу только ему предложить уже. Нет, в этом году.
Пока еще да. Нет, этот премьер-министр при такой конституции никакой роли не играет. Сейчас, пока до 1 января он имеет право предложить имеет, согласен, премьер-министра, да. მე ვფიქრობ, რომ ეს ვერ იქნება, это не будет полной развязкой. აუცილებლად იქნება ჩვენ უნდა მართოთ სიტუაციას, ეს ვეღარ მომართავს სიტუაციას და გაწვალდება ტყუილად, მე მგონი. ტყუილად თავი არ გაიწვალოს და დაიტანჯოს, მე ვფიქრობ, რომ მას სორისლო აქვს, ერთადერთი სორისლო აქვს, რომ დაწეროს განცხადება და გადადგეს და დანიშნოს საპრეზიდენტო არჩევნები. ეს არის ერთადერთი სორისლო ჩემი აზრით. სხვა შემთხვევაში ჩვენ იქნება ბევრი პრობლემა. I'm sorry, did you say to appoint elections? Did they have the presidential, the early president, so resign and then, the early presidential elections? ზუსტად ეს მაქვს ხედულობაში, რომ გადადგეს და დანიშნოს საპრეზიდენტო არჩევნები. და ამით კონსტიტუციაში რაც არის პრობლემა, კონსტიტუციური პრობლემა რაც არსებობს. ეხლა არსებობს ტიპიური კონსტიტუციური კანონმდებლობაში არის რაღაც ორ ხელისუფლების პრემიერის გავსი. და развязка მაგათ შორის ეხლა დღეს რეალურად რომ კანონიერი თანამშრომლობა მოხდეს პრეზიდენტსა და ახალ პარლამენტს შორის ძალიან რთულია სიტუაცია. აი კანონი არის აი გადახლართული ერთმანეთში და ძალიან რთულია. ძალიან ბევრი შეცდომებია. ერთადერთი სწორი როგორც კი გადადგება და პრემიერ-მინისტრი ახალი პრეზიდენტი ახალი კონსტიტუციით აირჩევა, ყველაფერი ჩადგება ნორმაში. Пожалуйста, New York Times, можно передать. There's still a very large part of this population that is loyal to Mr. Saakashvili, and just listening to you today, it raises the question: how can you be a leader who will be able to unite the entire country if you regard Mr. Saakashvili with such contempt? ის რომ სააკაშვილის ხავს მომხრეები, მე მგონი ეს ქვეყნის გაერთიანებას ხელს არ შეუშლის. თუ თქვენ ხედულობაში ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ქონდა ხედულობაში ისე? არა, მე მგონი რომ ხალხის გაერთიანება ჩვენი მხრიდან ეს დააფუძნა სააკაშვილმა და მისმა იდეოლოგიამ, რომ ის ებრძვის განსხვავებულ აზრს და ებრძოდა დიდი ხნის განმავლობაში. დაუფარავად მოიხსენიებს ხალხს სააკაშვილის შევარდნაძის მთავრობაში მომუშავე ან წინა ხელისუფლებაში მომუშავე განსხვავებულ აზრს ზდევნის და ესე შემდგომ მე არ ვხედავ პრობლემას რომ ხარდამჭერებთან ჩვენ პრობლემა გვექნება მე ბევრჯერ განვაცხადე და დღესაც შემიძლია გავიმეორო ის ვინც უჭერდა სააკაშვილს და უჭერს დღესაც ჩემთვის და ჩვენი გუნდისთვის ისეთივე საქართველოს მოქალაქეები არიან როგორც ჩვენი ხარდამჭერები და ჩვენ არც ერთ შემთხვევაში არ ვიკადრებთ და ვერავინ ჩვენს გუნდში ვერ გაბედავს რომ ამ ნიშნით განასხვავოთ საზოგადოების რომელიმე წევრი. ჩვენ არ განვასხვავებთ და არ ვფიქრობთ რომ ისინი სხვანი არიან, ისინი არიან ისეთივე ჩვენი მოქალაქეები როგორც ჩვენი მხარდამჭერები. და ამ ხრივ არავითარი პრობლემა არ არსებობს. Thank you very much for this very interesting press conference. Thank you.